საამშვიდობის ეთერშია ბურთი და მოედანი დღეს პარასკევია დავხვდებით ერთმანეთს ამ სტუდიაში ვისაუბრებთ ფეხბურთზე, სურათ ფეხბურთზე, ვინაიდან ისეთი მატჩები იყო, ყველა ფინალი ჩატარდა, აგერ ერთა ლიგა არის, ნახევარფინალები გაიმართა, თან რა მატჩები და აქედან გამომდინარე ძირითადი თემა სწორედ იქნება ფეხბურთი. ბიზინა ბარათაშვილი, ლევან სალოქვაძე და ლაშა სილაგავა ვართ წარმოდგენილი ტრადიციულად მასპინძელთა შემადგენლობაში და ყავს არაჩვეულებრივი სტუმრები ლადო ბურდული, ჩვენი დიდი ხნის მეგობარი და ექსპერტი ჩვენი გადაცემის და ლაშა გოდუაძე ჩვენი კოლეგა, აგერ ბრძანდება ისიც საინტერესო მოსაუბრეა, მაგრამ სანამ ამ ფინალებს, ნახევარფინალებს და ასე შემდეგ განვიხილავთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გვაინტერესებს ჩვენი ნაკრების ამბავი, მართალია ესეთი გადახალისებული შემადგენლობით, მართალია არც თუ ისე ძლიერ მეტოქესთან, მაგრამ აქამდეც მივედით, რომ ესეთი თამაშები, როგორიც არის ფარერებთან, არც ის წყინს, რომ რატო არ მოვიგეთ დიდი ანგარიშით, არც ის გვიკვირს, რატო იყოს სხვა შემადგენლობა და უნდა გქონდეს ამის ფუფუნება და ამის ნერვები და ამის ატანაც, რომ ხანდახან იქნება ესეთი თამაში, სადაც ყველა უნდა ვათამაშოთ, უნდა გამოვცადოთ უახლესი რეზერვი და შესაძლოა არ იყოს ისეთი ანგარიში, რომელიც მოგვეწონება, მაგრამ მოგება მაინც მოგება. ასევე მინდა აღნიშნო ჩვენი ლეგენდარული მეკარის გაცილების ამბავი და ძალიან ლამაზი იყო და ეს საქციელი ესეთი ბოლოს წუთებზე გაყვანა ოვაციები, ლორიაზე გვაქვს საუბარი და აგერ ლადოს მოუწია მასთან დიდხნიანი ურთიერთობა და მოდი ამიტომ პირველი სიტყვას სწორედ ლადოს მიცემ, აი ამ თამაშზე და თვითონ გიორგი ლორიას შესახებაც. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის, მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა და ჩვენ საყვარელ თემაზე საუბარი. რაც შეეხება გუშინდელ თამაშს, ერთადერთი რაც ამ თამაშს დააკლდა იყო გულშემატკივარი და ცოტა არ იყოს ესე ხოლო როცა ესეთი თამაშია საწყენად არ ვიძახი, ისე ვიძახი, რომ აი ტელეფონი არ ჩერდება, რომ ბილეთი და როცა ცოტა ესეთი თამაში იყო, რომელიც შეიძლება ის ყველას გვინდა, რა თქმა უნდა, ეს ბიჭები, რომლებიც ძირითად შემადგენლობაში მოიაზრებიან, ისინი რახან არ იყვნენ, ალბათ ქართულმა გულშემატკივრებმაც იპასიურა და ეს არის ცოტა საწყენი, რომ ამ თამაშს ერთადერთი რაც აკლდა, ეს იყო სავსე ტრიბუნები და ეს იყო ცოტა გულდასაწყვეტი და იმედი მაქვს, რომ შემდეგ თამაშებში ესე არ იქნება. დანარჩენი თამაში რაც შეეხება თავარი მწვრთნელის მოსაზრება არის ეს და ძალიან სწორიც არის მივესალმები იმას, რომ სხვა ფეხბურთელები სადაც ვისაც თამაშო პრაქტიკა არ ეძლევა ეროვნულ ნაკრებში და ის რომელსაც შეიძლება რომ ყველა თამაში ვერ ნახო თუ რა შეუძლია, ძალიან კარგი თამაშია ეს ორი თამაში, ამავე თამაში ის ბიჭები, რომელსაც ნაკლები დრო აქვთ, საქმეში უფრო გამოჩნდებიან, როგორ კონდიციებში არიან, რა საკეთებენ, იგივე ვილისანიულის მონახაში როგორ ჯდებიან და ეს არის მწვრთნელისთვის გაკეთებული, თავისთვის გაკეთებული თამაში, რომელიც ის მონახაზე, რაც ვილისანიული ათამაშებს ეროვნულ ნაკრებს, ზუსტად იმ მონახაში, ამა თუ იმ ფეხბურთელებს, რომელსაც ნაკლებად უწევთ ძირითადში ყოფნა, როგორ ჩაჯდებიან და როგორ შეასრულებენ. სამომავლო პერსპექტივაზე გათვლილი თამაშია. თქმა უნდა და ძალიან კარგი იყო ჩემი თვალსაჩინოდან საინტერესო იყო თუნდაც აი ესეთი ჩაკეტილი ფარერების, ახლა ვიცით რომ როცა ჩაკეტილი გუნდია და ჩვენ უფრო ჩვენზე ძლიერ გუნდს ვეთამაშებით და როცა გვიკეტავენ თამაში, იქ ყავს კვარა, იქ ყავს ჩაკვე, იქ ყავს ბიჭები, რომელსაც შეუძლიათ გახსნა და შეუძლიათ 2-3 და 4 ფეხბურთელის ისე მოთხოვება როგორც და აი დანარჩენი ფეხბურთელების იგივე გულიაშვილის იგივე ბიჭების რომელიც შეტევაში იყვნენ ხო თუ როგორ მოახერხებდნენ აი ესეთი ესე ვთქვათ ამ ჩაკეტილი თამაშის გახსნას ესაც ძალიან საინტერესო იყო და თვლი რომ გატანილი გოლის გარდა ესაც სტანდარტულად გავიდა ძირითადად ესეთ თამაშებში ესე იხსნება გუნდები ან შორეული დარტყმით როცა 2-3 ეშელონი დგას დაცვა ნახევარდაცვა თავდასხმა თავის აჯარიმოსთან რთულია რაღაცა იქ შუაში სივცეები უპოვოდა პირველ ეს გოლიც რომელიც გავიდა სწორი იქიდან ზუსტად იქიდან გატანილი რასაც ქვია სტანდარტული მდგომარეობა ან მაკედან გადის გოლი ან ძირითადად შორეული დარტყმიდან ინდივიდუალურ ხარჯზე ესე რომ აქ სივცეში ერთ-ერთზე გაიყვანო ცოტა რთულია არ იყო სანახაობრივად კარგი თამაში მაგასაც მოველოდით იმიტომ რომ ფარერებს არანაირი შანსი არ ქონდა და შემთხვევით 1-2 კონჩეტევაზე თუ გამოიქცეოდა და თვლი რომ ჩვენმა ბიჭებმა ღირსეულად ითამაშეს ისეთი
აჩქარების გარეშე ამზადებდნენ ყველა შეტევას, ქონდა კიდევ ბევრი მომენტი, სადაც შეიძლებოდა გოლით გატანა. თუნდაც ბოლო 1-2 ბოლო პასი, იგივე ფლანგიდან შემოსული უკან დასაგორებელი ქვილითაიაზე გულიაშვილს ქონდა ძალიან კარგი მომენტი. იყო 2-3, სადაც შეიძლებოდა კიდევ სადაც შეგვეძლო გოლის გატანა. და ერთ-ერთი ესე ვთქვათ სავარჯიშო თამაში იყო, სადაც სანიოლმა დაინახა აი ეგ არის მთავარი სიტყვები. სანიოლმა დაინახა ის რისი დანახვაც უნდოდა და ჩაინიშნა და იცის, ანუ ამ თამაშის მთავარი მიზანი, შედეგი, განადგურება ეგერ ამის წინა თამაშებში იყო და ჩვენ სამეზობლოსთან კარგახანი თავაწეული ვივლის და სამახსოვრებად. ხო და აქ ახლა სხვა ამოცანები იყო და ის ამოცანები ხა არ ვიცი ვინ როგორ გადაჭრა ეს იცის თვითონმა ლაშა რას მეტყვი შენ ამ თამაშზე და შენი აზრით აი დებიუტანტებიც ვიხილეთ ფეხბურთელებიც ვნახეთ ეხლა გასაგებია რომ ძირითადი ბირთვი ნაკრების უკვე ცნობილია მაგრამ ხედავ თუ არა შენ კიდევ რესურსს იმ გაფართოებული შემადგენლობიდან რომლებმაც შეიძლება შეავიწროონ ვინმე ძირითადად იმიტომ რომ კონკურენცია ყოველთვის კარგია მოგესალმებით, მივესალმები ლადოს. პირველი რაც შემიძლია თქვა გუშინდელ თამაშზე, ნუ ყველაზე ძალიან ის გამეხარდა რომ მოიგო საქართველოს ნაკრებმა ეს თამაში, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს არაერთი ამხანაგური, იგივე სტატუსის მატჩები, საწვრთნელი იყო თუ გამოსაცდელი, როცა საქართველოს ნაკრები ვერ ახერხებდა წარმატებას და მე ამის გამო ყოველთვის ძალიან წყდებოდა გული და ყველაზე კარგი ეხლა რაც იყო, ეს შედეგიც იყო ახალგაზრდა ფეხბურთელებიც ნახა, ნაკრების კანდიდატებიც და ყველაზე ძალიან სასიამოვნო რაც იყო სანახავი, ეს იყო გიორგი ლორიას გაცილება, რა თქმა უნდა. ნაკრების რეკორდსმენი მეკარეა და ვფიქრობ, ისე წავიდა, ისე გააცილეს გუნდიდან, როგორც იმსახურებდა. ის ძალიან ლამაზი ცერემონია იყო, იგივე თუნდაც ბოლოს გაყვანა და ტაშით აპლოდისმენტები გულშემატკივრების. ვერც იმას ვიტყვით, რომ გიორგის საქმე არ ქონია, იმიტომ რომ რამდენიმე ბურთი მოიგერია და ერთი მომენტი იყო განსაკუთრებით ეფექტური, როცა შორეული ცხრიანიდან კი ბატონო ულამაზესი ნახტომით მოიგერია ეს დარტყმა და რა ვიცი. მე მგონი კარგი თამაში იყო. სანახაობრივი შეიძლება უკეთესი ვისურვოთ და უკეთეს ველოდით, მაგრამ იყო და იმ თამაშზეც ვილაპარაკე. კი ბატონო, ეგეც და მაგრამ აი ესეთ თამაშებში იცდებიან ის ფეხბურთელები, ვნახავთ იმ ფეხბურთელებს, რომლებიც საბოლოო ჯამში ლიდერებთან ერთად ქმნიან სანახაობასაც, რის გამოც აი გულშემატკივრების ტევა არ არის ხოლმე სტადიონზე ოფიციალურ მატჩებში და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ, კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ თავარი შედეგი იყო ჩემთვის. და უკვე ის დებიუტანტები და ახალგაზრდა მოთამაშეები, რომლებიც არაერთი ვიხილეთ გუშინდელ შეხვედრაში, ნუ მათი ბედი, ასე ვთქვათ, ვილი სანიოლის ხელშია და დიდი იმედი მაქვს, რომ რამდენიმეს კიდევ მიეცემა შანსი ნაკრებში თავის გამოჩენის. იცი რა, მეც მენიშნა რომ მაყურებლის ნაკრებ უნებრივია. დავეთანხმები ლადოს, რომ რა თქმა უნდა ცოტა ეს იყო გულდასაწყვეტი იყო, რომ არ იყო, ვთქვათ, შევსებული ტრიბუნები, მით უმეტეს ჩვენი ნაკრების ბოლოდროინდელი წარმატებების ფონზე. იქ იყო გაიჟღერა რამდენიმე მე სოციალურ ქსელებში უყურებდი, ვთქვათ, ბილეთების ფასი ერთ-ერთი თემა, რომელზეც ბევრი წერდა, საუბრობდა რაღაცა. ყოველთვის რასაც წერდნენ მე იმას ვამბობ. ხო, რა თქმა უნდა. მე ძალიან შორს ვარ ახლა იმის გარშემო, ამ პოლემიკაში შევიდე, ესეთი ჩემი განსაცვეტი არ არის არც ფასი და ამას ყველაფერს ყავს თავისი პასუხისმგებელი ინსტანციები და ესენი რა ქვია ადამიანები, ხო? უბრალოდ მინდა ვთქვა, არა იმიტომ რომ ვიღაცას ვიცავან არის. მინდა გითხრათ, რომ ნუ გაგვიკვირდება, იმიტომ რომ ყველგან ფეხბურთი არის სანახაობა და ყველგან მეც მერჩივნა და გულსვეთობ რომ თუ იქნება ხოლმე საშუალება, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ ხალხი მოიზიდოს სტადიონზე, უკეთესია რომ ფასი ისეთი იყოს, რომელიც ვთქვათ, ხელმისაწვდომი იქნება ადამიანთა ფართო მასებისთვის, მაგრამ მაგალითად მე ვიყავი და ბევრჯერ ყოფილი ვარ ვთქვათ, საფეხბურთო ქვეყნებში, გულისხმობ იგივე სამხრეთ ამერიკას, რატო ვამბობ? იმიტომ რომ შეძლების და ბის მიხედვით და საზოგადოების ვთქვათ
უნარიანობას თუ გავითვალისწინებთ, იმასთან ჩვენ უფრო ახლო ვართ, ვიდრე ხა თქვათ მე რომ მოვიყვანო მაგალითი რომ ხა ლონდონში რა ღირს ბილეთი, შეიძლება ვიღაცა მითხოს რომ მაშინ წადე ერთი ხელფასი ნახე ლონდონში რას ღებულობს ის ადამიანი, ვინც მე იხდის თქვათ ასობით მას გირვანკა სტერლინგს ბილეთში ხო, მაგრამ იგივე არგენტინაში, ბრაზილიაში არ უნდა გაგიკვირდეთ ჩვეულებრივ თამაშებზე, თქვათ ხო, აი ჩემპიონატი ბოკა არა, მე სანამ ნაკრებს არ ზგელაპარაკებ. აი ბოკა ხუნიორსი მაგალითად საშუალო არაფერია. ხო, აი ხიმნაზე ლაპარაკობ, რომელზეც ვიყავი მე, ხო? გადავიხადეთ $115 თითო ბილეთში. ერთ ბილეთში. ჩვეულებრივ თამაშზე. გადავედით იქიდან ბრაზილიაში, მარაკანაზე გაცილება იყო იმისი, რა ქვია, ხან ლორიას გაცილება ვთქვით, ფლამენგო აცილებდა გაბიგოლს, რომელიც გადავიდა კრუზეიროში და ბოლო თამაშს ატარებდა იქაც იყო ბუნებრივია თავისი რიტუალები და რაღაცები. იქაც გადავიხეთ $105 და სადიჯეთ, კარგად გილას? ჩვეულებრივ ადგილზე გეუბნება. ბოკახუნი არა, ბოკახუნიოს ვიჯექის ისე რომ გადავარდნილი ხავი, ჩემი სული არ დამყებოდა ზირამდე, იმიტომ რომ ესეთი სტადიონია და ვიჯექი იმაზე რა ქვია, სადღაცა და ხო სანაზარებს და ორი რიგი იყო ჩემი იქით და ფეხზე არ ვდგომ, რომ კარი იყო და მეც არ გადამაგდო საკიდან ამ მაშინ და მაგაში გადავხეთ. ანუ იმას კი არ ვამბობ, რომ კარგია ესა. მეც მირჩევნია რომ იყოს 10 ლარი და 5 ლარი და მოდიშვექი, მაგრამ მე მგონი 20 ლარი ღირდა. ხო, რა ვიცი. 20 ლარი ღირდა. 100 ლარი რო გადაიხადო და 5 კაცი წავიდე მოედანზე, იმიტომ არ ვიძახი რომ რაღაც აი ძალიან ბევრჯერ შევკრებ წლებია, ერთად მოვდივართ აქ ვიკრიბებით, ბევრი კრიტიკაც მიგვიღია, ბევრი ფეხბურთელებიდან გამომდინარე, ბევრი ისაც მოგვისმენია, მაგრამ როცა შენი ეროვნული ნაკრები ესე კარგად თამაშობს, როცა შენი ეროვნული ნაკრები ამდენ ბედნიერებას ჩუქნის, როცა შენი ერთ-ერთი ყველაზე კარგი და ისეთი მაგარი, მეკარე, რომელიც ბოლო თამაშს ატარებს, ხო? უნდა ვინებოთ კეთილი, გადავიხადოთ ის თანხა და მივიდეთ და იმის ტაში დავუკრათ. მინიმუმ ეს იყო გასაკეთებელი, თუნდაც ლორიას ხათრით, რომ ის სტადიონი შეგვევსო, მეტი არაფერი. ის სტადიონი შეგვევსო. მე ხა შემიძლია ის მაგალითი მოგვიყვანოთ, რომ თურქეთში ერთ-ერთმა გუნდმა გულშემატკივრების ხარჯზე ავსებდა ბიუჯეტს და ის გუნდი რომ შენარჩუნებული იყო და ლიგიდან არ გავარდნილიყო, გულშემატკივრები მოსული მიდიოდა სპეციალურად თამაშზე, იხდიდა 50 ევროს თითო ბილეთში, რომ ბიუჯეტი და ფეხბურთელებს ხელფასი, ანუ ესეთებიც მინახე, მაგრამ აქ ხო მაღაზია არ არის, რომ ვიღაცამ შეინახოს. აქ უბრალოდ ჩემი გულის ტკივილი ის რომ დავინახე, რომ მოედანზე თითქმის цаრიელი იყო და მარტო იქინა გამომდინარე ვლაპარაკობ, თავისუფლებას ვაძლევ, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენც წავსულ ვართ ნაკრებიდან იქიდან, მაგრამ ჩვენ დროს კიდე ცოტა სხვა იყო. აი ამ ყველაზე კარგ პერიოდში, სადაც ესეა, გულსაწყვეტი იყო ის, რომ შეიძლება ვიღაცა ქალაქიდან გასულია, ზაფხულის პერიოდია, შეიძლება რაღაცა, მაგრამ მაგას ვიძახი, იმიტომ რომ როგორც ჩვენგან ისეთი რაღაც ჯანსაკრიტიკას ვიღებთ, ხო, იგივე შეიძლება ფეხბურთელებსაც გული დაწყეს, ხა მოუხდებოდა ძალიან ლორიას სავსე ტრიბუნებით გაცილება. კი, თან ხა მე უყურე რას დავამდა, 20 ლარი მართლაც არ არის ბიძინე ხა, ზოგს ხა გასაგებია 20 ლარი ზოგისთვის ბევრი, მაგრამ აი ამ სტადიონის შესავსებად 20 ლარი არ არის ის თანხა, რომ თქვა თანხის გამო, აქ უფრო მე მგონი არ მივიდნენ მეტოქე და მეორე შემადგენლობა რადგან იყო, მე ესე უფრო ვფიქრობ. და თან კიდე კინოთეატრში, რა ვიცი, ხო დავდივართ ხო კინოში ხანდახან, ხა ესეც მაინდა-მაინც პრემიერა და რაღაცა. ისე ცოტა მეტი გადავიხადე კინოს ბილეთი რა. მარტო ბილეთი ხო არა. ბავშვი თუ მიხავს ჩვენ რაღაცას უნდა მივეჩვევთ. კინოში ჩვეულებრივ საათნახევარი სეანსი, სადაც 22 კაცი კი არ ჩამოვიდა აქ, რომ შენ გასახარა და საქართველოს დროშა კი არ ახატიათ, ვიღაცამ სადღაც გადაიღო, ჩამოვიდა და მე არ გეუბნები შედევრზე და ფესტივალზე. ჩვეულებრივ კინოთეატრში შედიხარ, მეტი გადავიხადე მე. ეგ უნდა მე ჩვენ ვერჯერ ქონია ამ თემებზე საუბარი სხვადასხვა იმითი რა ქვია და რა თქმა უნდა იმასაც ვისვალისწინებთ, რომ თქვა შეიძლება საშუალო მას რა ქვია ჩვენს თანამემულის არ ქონდეს იმის ფუფუნება, რომ ყოველ წუთში თქვა ხარჯოს სანახაობაში თუ რაღაცაში დიდი ფული, მაგრამ ჩვენ ერთ რაღაცას უნდა მივეჩვევთ, იმიტომ რომ იგივე თქვა აი ფეხბურთის მატჩების ყურებასთან დაკავშირებით რო არის ხოლმე, რომ აი რატო უფასოდ არ მეკუთვნის კლასიკო და ყველაფერს რატო არ აჩვენებ და უშუალოდ უნივერსალზე ვერ ვაჩვენებთ რაღაცებს, იმიტომ რომ
შეიცვალა ცხოვრება და სხვა დროა ჩვენს გვირჩევნია საუკეთესო თამაში რა ჩვენებ უნივერსალზე მეტი მაყურებელი ეყოლება ბუნებრივია რეიტინგის გვეწერება და რეკლამაც შეიძლება მაგაზე ესა რა ქვია სადაო არ არის ეს თემა ხო მაგრამ მეორე მხრივ ის უნდა ვთქვათ რომ ნებისმიერ რაღაცაში რასაც ვთქვათ სანახაობა თუ რაღაც ის ფული ღირს რესტორანში მიდიხარ უფასოდ ახლა კატარზისში არ გულისხმობ ხარ რესტორანი რაც არის ახლა რაღაცა ხო გუშინ საჭმელად სადაც მიდიხარ ხარ აი ფულს არ არის მეგობართან ერთად უყურებდით ახლა სტადიონზე რო ვიყავით და გადავულაპარაკე რომ აი ხლა ვინც არის მეთქი სტადიონზე მოსული შემოდგომით ხო ვიცით ესპანეთი ჩამოვა თურქეთ ჩამოვა ატყდება ერთი ამბავი ის ონლაინ ვერ ვყიდულობთ მე 100,000 რაღაცა ვარ იქში და მეთქი აი ტექნიკურად რო იყოს შესაძლებელი პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს იმ ხალხს ვინც გუშინ იყო სტადიონზე რა ჯერ იმათ აიღონ ბილეთი ვინც ფარერებზე დადის და კაბოვერდეზე რა იქნება იცი გაიყიდოს აბონემენტი აი რაც იყო აბონემენტი ერთი მაგ შედიოდეს ამხანაგური თამაში ბათუმში თამაშობ ხამეში ვერ აი ხა მე გეტყვი არა გეტყვი მე შენ ნახე ეხა ალბათ ეს კანონდარღვევით ხდება ხა ითამაში რაც ვახსენე თქვა იქ მარგეტინაში ვიყავ მეთქი და მაშინ როგორ მიდიხარ ეს სტადიონზე იქ ანუ ყიდულობ ბილეთს ხო ეს ბილეთი კი არ მოაქვს მოგთ აბონემენტი რომელსაც ვიღაც კაცი ხატია და გვარით სახელი გვარი ეს სხვისია ეს ეს პლასტიკური ანუ ვისგანაც აიღეს სასტუმროში მოვაქვთ უკვეთავ ამას ხო ხა ეს არის რა ქვია შეგიძლია მოიპაროს გადაყლაპოთ დაანტრიოს ბოროტი ხარ დაანტრიო ესა და ხათ გადაუგდო იმ კაცს ისა რომელსაც აღადგენს მაინც ვინც ვერ ახერხებს ის თავის ერთჯერადად აქირავებს ხო მივხვდი ეს მის და პოლიციას უყურებს შენ იმას და აბსოლუტურად სხვა ხარ ვიღაც წვერებიანი კაცი ხატია კაი ასე უნდა გავიპარსო და სხვა არის კაი ხო ნუ კარგი მეც გადაიპარსე იმისი ვარ რა ქვია ხო ხუჭუჭაკს მე გადავიპარსე კი ბატონო მაგრამ ნუ სხვა არის ხა ხო კანის ფერი მაგ სხვა რაღაცა ხო ეხა ხვდება მაგრამ ანუ მოსულა იქ ჩვეულებრივი ამბავია ის აი ამ რაღაც აბონემენტში რო იხდის შესაბამის თანხებს წლის მანძილზე მაგის იმას აძლევენ იმის საშუალებას აძლევენ რომ თქვათ იმის ურჩევნია რომ სტადიონი შევსებული კონდეს ის ვიდრე ის და ის ვერ მოდის გესმის ვიღაცას გასაგები მაგ საკითხებზე ალბათ არის სამუშაო მე ლაშას წინადადება ძალიან მომეწონა აი ამ თამაში ვინც იყო იმ ხალხს უნდა კონდეს პირველი დღე გაიყიდოს ამათი ოღონდ ის კი რომ ვინც იყო იმან არტი ბილეთი იყიდოს ყველაფერი რეგიონში გეთანხმებით აი ვიცი ხა იდეალურად ხო იცი რაღაცა კარგა ჟღერს მაგრამ ფედერალიზმი გვეწებოდა უკვე რომ ეხლა დარწმუნებული ისეც რომ ისულუყრენ ბოლოს ისე იყო რომ ალბათ შევიდოდნენ კიდევაც იმიტომ რომ მართლა აკლდა მაგ თამაშს დინამოს კამები რო ჩანდა უკვე ძალიან რთული კიდევ ერთი არის აი მე ხა უცხოელ გუნდებს რო უყურებ მაგალითად ინგლისი ეთამაშება ვთქვათ ეხა ანდორას და სენეგალს ეთამაშება ხო ინგლისის გულშემატკივარი რომელიც თავის გუნდს კომაგობს და 900 იქით წაყვება იმანაც იცის რომ ანდორა და გერმანია სხვადასხვა გუნდია მაგრამ ის თავის გუნდის ხარდასაჭერად მიდის და ანდორასთანაც მიდის და გერმანიას ისე იქ უფრო ინერვიულებს შეიძლება უფრო მეტი ემოცია ქონდეს მაგრამ იცი რა ანდორას სანახავად ხო არ წავა იმის სანახავად კი არ მიდიხარ შენი გუნდის სანახავად ანუ ფარერებია თუ ვინც არის მიდიხარ შენი გუნდის და შენი ნაკრების და შენი ქვეყნის ხარდასაჭერად მე სულ ვამბობ რომ კი როგორც ფეხბურთელებს ჩვენ ვაკრიტიკებდით თავის დროზე და რო არ იყო აგერ ლადოსთაობა მაგალითად მაგ პერიოდში იყო სულ რომ აი ვერ გავიდნენ იქ ვერ გაგდეს და ბევრჯერ მოგვისმენია ეს რომ თამაში როცა იქნება ხარისხი ხალხიც მოდაიწყებს იაროს ხო და არა და მე მგონი ეგ გასაგები ეგრეა და ეგრე იქნება ეგ პერიოდის გავლილი ხარიც არის ბიძინა რა გულშემატკივარიც თუ არ მივიდა ხარისხის ვერ იქნება ხა იქ დამერწმუნეთ რომ 100 კაცი როა ტრიბუნაზე და 50000 სხვანაირი თამაში მიდის და სხვა დატვირთვა ეგ გოგობერა ჩვენი მეგობარი არის ალეკო გოგობერიშვილი ლადოსთან ერთად თამაშობდა და იმასთან რომ დისკვალიფიკაცია მოგვცეს ტირანასთან პირველ თამაში ლიბერეცთან მომხდარი ინციდენტის გამო და ცარიელ ტრიბუნაზე უნდა ვითამაშოთ და მატჩის წინ ვარჯიშზე პრესკონფერენციაზე ქართველი ჟურნალისტები ეკითხებიან ალეკოს რომ ესო ცარიელი ტრიბუნების წინ რო გიწევთ თამაში უხერხული ხომ არ იქნებაო და
იმათმა იკითხონ თორე ჩვენს უცარიელ ტრიბუნებთან არ თამაშობთ. ჩვენ რომ მიჩეული ვართ. თუმცა ქუთაისში ყველა ბილეთია გაყიდული. ხო და მიუხედავად იმისა, რომ იქნებ ჯობდეს რომ ესეთი დონის მაჩები, ესეთი დონის მაჩები ჩატარდეს რეგიონებში. გეთახმებით, მაგრამ ეს იყო ლორიას გაცილება და თბილისში ალბათ უფრო თბილისში ალბათ ცოტა ჩემი აზრია, შეიძლება სხვა აზრი ქონა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქედან გამომდინარე იყო ბორის პაიჭეს არენა ამორჩეული, თორე ისე რომ ესეთ თამაშები ხან ბათუმშია, ხან ქუთაისშია, რა თქმა უნდა, უფრო მეტ მონატრებულია ის ხალხი. იქიდან აქეთ ყველა ვერ ჩამოდის და ეგაც დამავიწყდა, თქმა ლაშა დამასწარე, მაგრამ რომ დაარწმუნებული ვარ, რომ ეხლა მეორე თამაში იქ სტადიონი გაივსება მეთქი რა. გაანაცხადეს უკვე ყველა ბილეთი მაშინ როგორ აკეთება, ხო იცის მე სულ იქაური რაღაცები მოყვას მაგალითად, მაგრამ აი თქვა არგენტინის თასის გათამაშება. ყველა თამაში არის თითო თამაშიცა არა ნეიტრალურზე არის და მიდიან რეგიონებში. იმიტომ რომ ის ბოკა ხუნიორს იმ რეგიონში რო ჩა ფეხბურთის პოპულარიზაცია ჯერ იმას რა თქმა უნდა პოპულარიზაცია შედოხრენი კი ისაც ნახევარი ისა ერთი თუ არა მაგრამ ურჩევნიათ რომ იქ იმ სანტიაგო დელ ესტეროში ხა ან ჩავა საერთოდ ოდესმე ფინალი მაგალითად ეხა იმისი რა ქვია ჩემპიონატი შეატარეს აი სანტიაგო დელ ესტერო გაიგეთ ქალაქი არის იმის სამთას იქით მაგრამ წავიდნენ იქ ჩაატარეს იმიტომ რომ პოპულარიზაცია იმ რეგიონში ხო იქ გერმანიაში ჩვენ შეკვებაზე დავდიოდით რუიტში 3 წელი დავდიოდით იქ როგორ არის იცი ბუნდესლიგის გუნდები ბოლო საკონტროლო მატჩებს ატარებენ რეგიონებში ან სუსტ გუნდებთან ან ვიღაცასთან ოღონდ ისეთ სტადიონებზე სადაც აი სოსისი რო იყიდება და ფეხზე დასადგომი ადგილი იმიტომ რომ იმ რეგიონებმა ნახოს ბაიერნი ლევერკუზენი და უღესა კაი დავანებოთ ახლა ამას თავი იმედია ჩვენ ნაკლები კიდევ გაგოხარებს და ეს პრობლემა რომ ხალხი არ მიდის მე მგონი ნენელა უკვე დავიწყებას მიეცემა გადავიდეთ ახლა მოდი ჯერ გუშინდელი თქვა არაფერი ახალგაზრდულზე ვთქვა რომ ვიწყებთ და ამხანაგური მატჩი ჩატარდა რუმინეთთან საკონტროლო არ არის კარგი როცა წააგებ მაგრამ ისე სვანას წარმატება არ უსურვო ხო აბა რა ისე სვანას როგორ არ უნდა უსურვო შეკრებაზე სადაც არის ხოლმე საქართველოში რაღაც ისე ხდება რომ იქ ჩავდივარ მეც და სულ ნახულობ ყოველთვის და სულ ისიც ჩვენი თაობიდან არის იმ დინამოდან და მინდა უსურვო წარმატება და ისიც თქვა რომ ხა წაგება კარგი არ არის და ხა ის კი არა ვარ რა ქვია თავს კი არ ვიტყვებ რომ აი რა კარგია რომ მე რო წაუგეთ მაგრამ ხშირად ასეთ შედეგზე არ არის მატჩი მნიშვნელობა რა ამით კომიდოდა მე მგონია რომ რა არის აი ფეხბურთელის გადმოსახედიდან ვიტყვი ხა რა ერთ კვირაში გაქვს თავარი თამაში და ნუ რა თქმა უნდა რუმინეთი ძალიან კარგი ნაკრებია ძალიან კარგი ნაკრები ყავს პირველი ადგილით გავიდა ქვეჯგუფიდან და როცა ერთ კვირაში თამაში გაქვს ფეხბურთელის ფსიქოლოგია რომ გინდა არ გინდა იქ სადაც 50-50-ზე ფეხს არ შეყობ იქ შეიძლება ტექნიკურად ტაქტიკურად რაღაცა მონახაზი გააკეთო მაგრამ ისე რომ ეხა იმ თამაშის თავი გადადო რა თქმა უნდა არა და ხა თუ ვინმე უყურა ხო ის ძალიან მომწონს ეს ბედოშვილი ძალიან კაი ბავშვია შარშან მე მეშახტეს ტყიბულს მეშახტეში ვარ და ორბში მესამე ლიგას თამაშობდა აი რამხელა ის გააკეთა წელს საგარეჯოს გარეჯში არის და სვანამ ძალიან კარგად შეამჩნია რა თქმა უნდა ყველაზე თავი საიდან საერთოდ აი რამხელა ის ქონა რომ ამ ბიჭს და თუ უყურეთ ამ თამაშიც ეხლა ტრანსლაცია იყო ჯარიმის გარეშე ვერ გააჩერეს ეს ბავშვი ჯარიმის ერთადერთი ბიჭი იყო რომელსაც აი პირველად მოხდა დასამტკიცებელი თავის გამოჩენას და დანარჩენი ბიჭები რომლებიც უკვე ეს ნაკრები თამაშობენ ამ ნაკრებში და აქვს კარგი გამოცდილება გინდა არ გინდა ფეხბურთელი ხარ და მაინც ეხა ისო ძირითადი თამაში გაქვს ერთ კვირაში თულია ცოტა რომ ეხა იქ ბოლომდე ორთაბზოლაში შეხვიდე ინახავ მაინც იმისთვის თავს და არ არის ეხლა ეს საზომი ეს თამაში ჩვენ რამდენად იმედიანად ხარ ევროპის წლამდელებს ხო გოგლიჩიძე ვიცი რა ძალიან რთული ჯგუფი ელის ხო ნუ ეხა იქ იოლი ჯგუფი როგორ გექნება ხო იმასაც ვიტყვი რომ წინა ევროპაზე აი ჩვენთან რო ჩატარდა ზუსტად მე აი რავი არ დავმალავ და მაშინ ვამბობდი რომ მე ეჭვება მეთქი რომ საქართველოს ნაკრები გავიდეს მეთქი ჯგუფიდან რა და 2023 წლის ჩემპიონატზე მიგსაუბარი და გააქანეს და პირველი შეხვედრაში პორტუგალიას მოუგეს და ნუ საერთოდ ოლიმპიადის საგზურამდე დააკლდათ ნუ 11 მეტრიანები ხო გულდასაწყვეტი და ჩემთვის ეს იყო ძალიან საამაყო მომენტი და ძალიან მიხარობდა ეს ამბავი რომ ხო ნუ მიზეზებს აღარ ჩაუღრმავდები მაგრამ ნუ ფაქტია რომ ოლიმპიადის საგზურამდე ახლოს იყვნენ ძალიან და
თუ იგივეს გაიმეორებენ, ხო? რა ვიცი, ძალიან გულშემატკივრობ უკვე უბედნიერესი ვიქნები, მაგრამ მე მგონი ეხლა უფრო რთული. ეხლა რა თქმა უნდა. პირველად გავიდა. ესეც უნდა აუხსნათ ხალხს, რომ ეხლა ახალგაზრდული ეგ რეალურად უკვე ასაკობრივი ნაკრები კი ქვია, მაგრამ უკვე 21 წელზე დიდი ფეხბურთელები თამაშობენ, იმიტომ რომ იქ არის რომ დაიწყე იმ დროს უნდა იყო 21 წელს. საპასუხო პლეი-ოფის თამაში გვახსოვს როგორი ბრძოლა იყო, რა? პენალტების სერიამდე მივიდა საქმე მეტოქის მოედანზე და იქ მოვიდა. კი, და თან კიდევ ვაშე რა არის, იცი? ეს გარდა იმისა, რომ ტურნირია ადგილებისთვის და ქვეყნის ღირსების დასაცავ, ეს არის ადგილი, სადაც სკაუტები და ეს აგენტები და მომავალი ის ხალხი, ვინც არჩევს სხვადასხვა გუნდისთვის ფეხბურთელებს, იქ არის მათი, ასე ვთქვათ, ცუდად არ გამოვიდეს, ბაზრობა როა კინოფესტივალებზე. ხო, ჩამოდიან იქ და იქ რო კარგად წარმოჩნდები, ეს უკვე ისეთი ის ჩაგეწერება შენს ავტობიოგრაფიაში, რომ სხვა გუნდებთან სალაპარაკოთ, რომ ეს ფეხბურთელი განვიხილოთ სათამაშოდ, უკვე რაღაცა დიდი მნიშვნელობას არის და ეხლა ის რომ იცი თამაშობს საქართველოს ჩემპიონატში გაიტანა 30 გოლი, ორჯერ გამოუძახეს რაღაც ნაკრებში და ფინალურ ეტაპზე არ გვინახია, არ არის ისეთი მყარი არგუმენტი და იქ ეხლა ყველა ნახავს, მთელი მსოფლიო ნახავს. ის კი არა, აი ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენ ჩაკვეტაძეს და ბაიერნის ამბავზე და რა ვიცი, საბედნიეროდ არავინ არ უარყოფს ამ ამბავს ყველა ადასტურებს და იქ როგორ იყო? იმ შვედეთთან რო აიღო ბურთი და თავის კარიდან წაიღო და იქით კარში შეაგდო, ეს რო ნახეს რომ ამ დონეზე ახალგაზრდულმა ის 21 წლამდელები არ იყო, შეუძლია მოთამაშეს ამის გაკეთება შვედეთის ნაკრებთან, ის უკვე მორჩა ბეჭედი აქვს დარტყული, რომ ნიჭიერია და კარგია. აი ამ კუთხითაც ვფიქრობ, რომ ჩვენთვის კარგია, რომ იმ ბიჭებმა ახალი კლუბები გამონახონ, მით უმეტეს აგერ ყვარაცხელია, აგერ იმის რა ქვია, ზურიკოს გოლი საუკეთესო დასახელდა საფრანგეთის ჩემპიონატში. ქოჩორაშვილის არის სპორტში წავიდა. რა ვიცი, აკეთიქით მიქაუტაძეს გოლები გაქვს. ანუ ქართული ფეხბურთელების წარმატები, მამარდაშვილი, ხო, უკვე გააჩინა. გულიაშვილია საუკეთესო ფეხბურთელი გახდა იმის რა ქვია. ბოსნიის კიტეიშვილი ავსტრიაში კიტეიშვილი მეორე. ცედიზე. რა არის, იცით, აი ზუსტად აქედან გამოვალ შამარას თქვა, რომ იმ ქვეჯგუფში პირველად რომ მოხვდით წინა ევროპაზე, ხო, კიდე არ გინდა, ხო, ყველას თავის კრიტიკოსი ყავს, რა თქმა უნდა, ყველას აიცი რა არის, ხა საქართველოში ტარდება, თორე აქ ხო ვერ მოხვდებოდით ჩვენ. ანუ როგორც მასპინძლის სტატუსით იყო, ეს იყო პირველი ის, აქ ხო ვერ მოხვდა. და ეხლა ვნახოთ რას ვიზამთ, იყო ეს ლაპარაკების, რომ 2 და 3 ბურთით წავაგებთ რაღაცა. აქაც ხო გავედით და მართლა ერთი ნაბიჯი დაგვაკლდა იმ 11 მეტრიანების ეს ესე რომ ვთქვათ ისრაელთან. ხო, ეს ხო, ეხა შემდეგი ნაბიჯი რა არის? ხო, აი ნახე ეხა შემდეგ რა იქნება, აბა ეხა გავიდეთ. აბა ეხლა გავიდეთ. ну ზუსტად მაგას ვიძახე, როგორც ეროვნულმა ნაკრებმა, ისე ახალგაზრდულმა თავისი სწორი მუშაობის ხარჯზე ეს ხო ერთხელ შეიძლება ის შემთხვევითობაც არ იყო ჩვენთვის ვიცოდით რომ შემთხვევითობა არ იყო ვისაც ფეხბურთით ცოცხლო ფეხბურთით ამდენი ხელნე ფეხბურთში ვართ მაგრამ იმ ადამიანებს რომელსაც ეგონა რომ აი საქართველოსში ჩატარდა და მასპინძლის სტატუსით ვიყავით ეხაც ძალიან რთული ქვეჯგუფიდან გავედით ძალიან ხორვატიაში გზა გავიარეთ გასვლაზე თან რთული გზა გავიარეთ ანუ რამდენჯერ უნდა აქ უკვე დამტკიცებაზე არ არის სწორედ მუშაობს სვანა სწორედ მიყვება ეს ახალგაზრდა ბიჭები ძალიან სწორედ ამოდიან ქვედა ასაკობრივი ნაკრებებიდან კარგი ისმის პროცესი გახსოვს თუ გვიჭირდა ხოლმე რომ ჩვენ დროს 16 წლამდეში ევროპის ჩემპიონატზე გავიდით 18 წლამდეში ევროპის ჩემპიონატზე გავიდით მე რაღაცა თაობა უკვე იკარგებოდა შენ ჩეხებთან ხო ითამაში ბათუმში რა ძლიერი ჩეხები იყო 18 წლამდეშიც ევროპაზეც გავიდით ყველგან ხო მე უკვე რაღაცას და ეხლა მიდის როგორც იცი ეტაპებრივად ზუსტად როგორც უნდა წავიდეს ისე მიდის სისტემა სწორედ დაალაგდა ეს არის აღსანიშნავი რომ ის რაც ადრე გვაკლდა ეხლა მიდის და ესე რომ ვთქვა ნაბიჯი ავდივართ იქამდე და დღეს უკვე აღარ გვიკვირს რომ სვანა 21 წლამდე გავიდა და მაგაში ვარ დარწმუნებული რომ წინა ქვეჯგუფი უფრო რთული იყო ვიდრე ეხლა ანუ წინ 21 წლამდეში ქვეჯგუფი რაც ხონა უფრო რთული იყო იმიტომ რომ სამი ისეთი ნაკრები ტოპ ნაკრები ყავდა აქაც იყო ხო აქაც იყო საქართველოში კი ეხლა მე იმას არ ვიტყვი რომ პოლონეთი სუსტია მაგრამ შეიძლება თამაში და ძალიან კარგად დარწმუნებული ვარ რომ ვერავინ ვერ დაგეგმავს ჩვენთან საქფულას ვერავინ და სულ სხვა ნაკრები იქნება ვიდრე რუმინეთთან იყო სულ სხვა ნაკრები იქნება ჩვენი ახალგაზრდული ნაკრები აი ეს არის შესამჩნევი რომ ის ბიჭები რომლებიც მოდიან უკვე ეს ყველაფერი თვითდაჯერებულება
შემოუვიდათ, უკვე იციან რომ ჩვენ აქ შემთხვევით არ ვართ და ჩვენ აქ შეგვიძლია რომ თამამად იქ თუ გავედით თქვენ ჯგუფიდან, ეხლა იქნებ გავაუნჯობესო და კიდე ვარდო აბსოლუტურად გეთანხმები ყველაფერში და დაიკარგა, გაქრა ის ფრაზა, აი ყველაზე ძალიან რაც მაღიზიანებდა დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის ისტორიაში ფრაზა გაქრა. ამას რატო უნდა მოუგოთ და რო ჩამოთვლდნენ იმის ახალგაზრდულში რეინჯერსის და ბენფიკას და ვიღაცის ბავშვები არა და ჩვენთან არ არის. იქ იმის რა ვქე მშპ თუ რაღაცა არის ამხელა, აქ არის ხა იქ ამდენი მანქანა აქ და რაღაცა მოიყვანდნენ ისეთ რაღაცებს მოიყვანდნენ და ყოველთვის ბრაზდებოდით ამაზე და ძალიან ბევრი გვაკრიტიკებდა რომ რას ქვია რატო უნდა მოუგო შენ იმას ვთქვათ რა ვიცი ბულგარეთს იმიტომ რომ იქ უკეთესად ცხოვრობენ და ეხა მასე მაგ პრინციპით ლუქსემბურგი შეიძლება სოფლიო ჩემპიონი იყოს იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი საცხოვრებელი ქვეყანა ლუქსემბურგი ურუგვაის სულ უნდა უგებდეს ხო ყოველ შემთხვევაში ფედერაციის ერთი ხელმძღვანელის სიტყვები მახსენდება აი 90-იან წლებში გერმანიას რო შევხვდით და ზუსტად ეგ აი შენი პოზიცია იყო რომ რატო მინდორზე ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ისიც ფეხბურთელია და ეს თუ სწორად ითამაშებ მოუგე. ეგ ის არის ერთი თავს რო უგებდით მაგ გერმანიაში. არა, საშინაო თამაშზე, მაგრამ უпроსტოდ ინგლისთან თამაშს მერე იყო ეს კომენტარი სახში რო წავაგეთ თბილისში და ძალიან გააკრიტიკეს მაშინ ჩივაძე რაღაც აქეთ იქით და შეგიძლია აქეთ გამოიხედე იმიტომ რომ ეგ ცოდვა ჩვენს გვაქვს. ფედერაციის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა თქვა რომ საქართველოს ფეხბურთელებმა შედარება მოიყვანაო, მაშინ უნდა მოუგონო გერმანიას, ინგლისს და ასე, როცა ქუთაისის ავტოკარხანა მერსედეს გამოუშვებს. ანუ მისი ლოგიკით ვერასდროს ვერ უნდა დავამარცხოთ რა და საბედნიეროდ ეს შეხედულებები შეიცვალა დროსთან ერთად და იცი რა, ქუთაისი ვერც მას 70-იან წლებში ვერ შევდა მერსედეს და მაგრამ ლივერპულს კი მოუგეთ აგერ მაშინ რა. ანუ მაგათ სწორი აზროვნება არის წარმატების თავი და თავი და ისე ბილსებს იმანას გამოართვა რა ქვია. აი იცი რას გავიხსენე. გაჩერომა გასაღები იმიდან ჩამოიტანა რა ქვია. ხო. ლევან ბოდიშვილი იცი რას გავიხსენებ? აი პირველად რა ეს იყო 96-ში. 96-ში რეზო გაგუა იყო 16 ნაკრებში და აქედან თბილისიდან საბერძნეთში ავტობუსით გაგვიშვეს და ავტობუსით 2 დღე ნახევარი ვიყავით გზაში 2 დღე ნახევარი რო ჩავედით აი საღამოს დაუბინავ და მეორე დღეს უკვე პირველი თამაში ხონა ბერძნებთან ანუ რას ვიძახი იცით სულ იყო რომ აი ჩვენ ესე ის გავაკეთეთ აქ ისე ვიღაცას რაღაც რო ეთქო იმათ აი ძალიან ბევრად კარგი პირობები აქვს მე 18 წლამდეშიც უკვე 8 საუკეთესო გუნდში შევედით და აი იმის მერე განვითარება იყო დღეს სასიხარულო ჩემთვის რა არის ვიღაცამ შეიძლება რო თქვას რომ შეხედოს ერთი ფეხის გადაბრუნება და იცი აი ჩემთვის სასიხარულო ის რომ დღეს ჩვენ ბიჭებს თუნდაც თავისი მზარეული ყავთ რა ის ბიჭი რომელიც ეროვნულ ნაკრებს დაყვა იცი რამხელასტის არის ეს რომ აი მე დღეს ამის ხასიათზე ვარ აი ფეხბურთელია ხო მე მიყვარს აი ამის ჭამა სიტყვაზე ვიზახო რომ აი ამას მოვყავარ იმაზე ამას რო ვჭამ კარგად ვარ ვიცი თამაშის წინ რა ვჭამ რითი ვიკვებები ხო და ამას ადრე ყურადღება იმდენად არ ექცეოდა იმიტომ რომ ცოტა სხვა დროში ვცხოვრობდი დღეს უკვე იმაზე გავედით აი ხანდახან ვიცი რომ ადრე რო ეთქვა ბატონო ეს რო ეთქვა ვიცი რა აუ ამას ეხა თავისი პირადი მზარეული მოუყვანე ეხლა შენ წადი ბიზია შენ ამ ჩვენ დროს იცი რა ვთამაშ ესე არ არის ზუსტად ესე ადამიანს ყველა თავისი ფსიქოლოგია ყველა თავისი ინდივიდია ზუსტად ეს არის სწორი მიდგომა რომ ნელ-ნელა ამ ნაბიჯ მიუახლოვდით იმ ევროპულ სტანდარტებს რაცაც ქვია იმიტომ რომ მე მიყვარს დილას სიტყვაზე ვიძახი კვერცხი ამითი და შენ ეს სიტყვაზე ვიძახი ხო არა ელემენტარულად ვიძახ ანუ მე შეიძლება მწვანილი ვჭამ და შენ არ ჭამდე მიხვდი საერთოში ცოტა სხვა არის მე რომ იმას სწორედ შევჭამ ჩემი ფსიქოლოგია წყნარად არის თამაშის წინ მე ვიცი რომ ის ანუ ზუსტად ამაზეა ადამიან ოჯახში თუ პრობლემა გაქვს რაღაცა იქ ნაკამათები ხარ იმ დღეს შენ ვერ ხარ პროდუქტიული ამიტომ ვიძახი რომ ეს ყველანაირად მიდის იქამდე და დღევანდელი ბიჭებიც იმიტომ არიან ესე ლაღები რომ ეს ყველაფერი სიმშვიდესთან ჰარმონიასთან ერთად შერწყმულია რა არა მე ვიცი რა ყველაფერი გავიგე და თქვით ამაზე ვილაპარაკეთ რომ არ იყო შესაბამისი რაოდენობის მაყურებელი და საწყენია თქო მაგრამ ეხლა მეორე რაღაცას რო შევად მაყურებლისთვისაც შეიქმნა გულშემატკივრისთვის ეს სიმბოლიკა კაცო ამდენი რაღაცა მაისური გინდა დროს ეხლა ვერ იყიდით ეხლა მოიცადე ეგეთ გუშინ აქ
გუშინ გამოვიწერე სენდვიჩი ახსენე, იმაზე გამახსენდა. სენდვიჩი გამოიწერე. არა, გამოვიწერე სენდვიჩის ტაფა, მომიტანეს დროშა. ტაფის მაგერად. ნუ ხო და დღეს მივწერე იმას რომ მე პატრიოტი კაცი ვარ, მე ვთქვი დროშას დავიტოვებ, მაგრამ ის კაცი სენდვიჩს რო ჭამს, ჩემ სენდვიჩს ვინ ჭამს, იმ დროშას ვინც ელოდება, იმას რა პასუხი გავცემით, მაგრამ დროშა როგორ მოვიდა, იცი? იმაზე შემოსახვევი დროშა თავზე დასახური რაღაცა იმითი რა ქვია, ასევე სიმბოლიკით, ანუ ჩავამივიდა ანუ მოგებული დარჩი. ხო და არა, შემსხვდა და მიწერე იმ კაცს ვიღაცა ახლა რამდენი სენდვიჩი უნდა ჭამოს, ამის იმას რა ქვია, საპირწონეთ ამ ჩემი იმისი რა ქვია, შევიმოსე დროშით და ორი თავზე დასახური მაქვს. ტაფა თუ დროშა? მე დროშა მაქვს და ტაფა იმასაა, ჭამს სენდვიჩს. ხო, კარგია ეგ ყველაფერი, ეს სიმბოლიკაც კარგია და მოგწონს ყველაფერი, რომ მართლა აი მაისურები იყიდება, ფანშოპია ბოლომდე არ არსებობდა. ხო და მივედით აქამდე და მაგასო და აი ეს მენტალიტეტიც აი ამ თაობის უკვე და მით უმეტეს ახალგაზრდების იცი როგორია, რომ არანაირად იმას არასრულფასოვნების კომპლექსს არ გზნობენ, თქვათ რომ ეთამაშებია რუმინეთის ნაკრებს, ანუ ვიღაცას იტალიის, ისიც ისეთივე ფეხბურთელია, ისიც მეც მაჭმევენ მწვანილიან კვერცხს და იმასაც, მეც მაგ ფორმა რომ ტრიბუნაზე ვესროლო ჩემ ნათესავს ან ვიღაცას და ვაჩუქო და ნუ სრულფასოვანი მოთამაშე შევდექით და ეს კარგია, იმიტომ რომ მე ეს კვარაცხელია, ეს მამარდაშვილი, ეს ჩვენი ვარსკვლავები იქ რო წარმატებულები არიან თქვენ არიცით ეხლა რომ ბავშვს რამხელა სტიმული აქვს, რომ ესე მეც შემიძლია რომ იქ მივიდე და ამითი არის მე მიდის ეს თაობები და მიხვებერდეთ. ანუ ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, გვიხარია ეს ყველაფერი და აგერ ვახსენეთ კვარაცხელია და მოვიوادექით იცი რა ეს გუშინდელი თამაშები მე მგონი ბოლოს ნახოთ იმიტომ ფინალის მოსაოდნელი გვაქვს და შეიძლება არც ნახოთ და შემდეგ გადაცემით გადავიტანოთ ახლა და ხო იმიტომ იმდენი გოლი გავიდა რომ თელი დღე უნდა უყუროთ იმას მოდი ახლა თავარი მატჩი კი სხვა თასებსაც შევეხებით მაგრამ კულმინაცია გადაცემის იქნება ახლა იმიტომ რომ პარი სენ-ჟერმენი ინტერი ეს იყო თამაში არა მხოლოდ ის რომ ფინალია და პარი სენ-ჟერმენი მოუგებს თუ არა ინტერს ეს იყო შეჯამება იმ დიდი დავის მოდი ასე ვთქვათ რომელიც ქართულ საზოგადოებაში ორი თამაში ხوار გავირბინოთ უცბად იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი დრო არა მე დავხარჯოთ ბევრი და არა ამაზე არ დამაყდეს მირჩევია რადგან ხო და ეს იქნება შეჯამება იმ დიდი დავის კამათის კარგი გაგებით ვამბობ ახლა იმიტომ აქაც შეიძლება სხვადასხვა აზრი ყოფილიყო ხო რომ რა უნდა და პარი სენ-ჟერმენში ან პირიქით რა კარგი რო წავიდა უნდა წასულიყო იქ არ უნდა წასულიყო აქ პარი სენ-ჟერმენი 100 წელი ლიგის მომგები არ არის და ასე შემდეგ გამოვიდა და ისე მოიგო კვარამაც და პარი სენ-ჟერმენმაც რომ ასეთი ანგარიშით ფინალში არა თუ ევროთასების თუ არ ვწდები არც ერთ საერთაშორისო ფინალში ასეთი ანგარიში და ასეთი სხვაობა არ დაფიქსირებული არ არის და ამიტომ არის რაღაცა მომენტი ფეხბურთში და როცა მე პროგნოზებს ვაკეთებ ხოლმე და იცით რომ ეს საქმე დიდი ხანია მიყვარს ყოველთვის ვამბობ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს არა სტატისტიკურ და რაღაცა სხვა მონაცემებს არამედ რაღაც ინტუიციურ ვის რა უწერია ამაზე გათვლას იმიტომ კვარაცხელიას რამდენი ხანია ვამბობდი რომ ეწერა ჩემპიონთა ლიგა უნდა მოიგო პარი სენ-ჟერმენში და ხანდახან ღმერთი რომ რაღაც დაბრკოლებას გიქნის იმიტომ რომ თურმე სხვა უკეთესი რაღაც გელოდება ეგ იყო ის რომ აი ნაპოლიში არ გაუგზელეს კონტრაქტი არ მიცეს ის ხელფასი რაც ეკუთვნოდა და ცოტა გვაწყენინეს მაგრამ ხო ჯობდა ის რამდენიმე თვე ნერვიულობა აი ამ ხელა იმაში გადასდილი იყო სიხარულში ნამდვილად ჯობდა და იცი რა მის საქებრად გარდა საფეხბურთო მომენტებისა ეგეც უნდა ვთქვა და აუცილებლად უნდა ხაზგასმით აღნიშნო რომ მიულოცა ნაპოლის თავისი წარმატების ერთ-ერთ კომპონენტად კონტესთან ურთიერთობა დაასახელა და დაცვაში თამაშიო იმან მომთხოვა ნეაპოლში. იცი რა, ძალიან რთულია, როცა შენ ნაწყენი ხარ, ნაწყენი მოდიხარ, და გულდაწყვეტილი მოდიხარ, ხო, მინდა რა ქვია, კლუბიდან, რომელსაც ძალიან დიდი ენერგია შეალია და დაეხმარე წარმატების მიღწევაში, ხო? შენთვის ეს ფავორი ტრამპლინი იყო, ხო? არა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ხო? იცი რა, რომ ამაზე ყველაფერზე მაღლა დადგე და ესე ღირსეულად იქცეოდა იმ პირობებში, როცა ისინი შენ არ გაძლევენ კიდე იმას, რა ქვია,
წესებს ცვლიან რომ ოქროს მედალი არ შეგვხვდეს, ხო? წესებს ცვლიან რომ ოქროს მედალი არ შეგვხვდეს. ეგ რაღაცა ეს ძალიან იაფასიანი სამართლიდაც ვერავინ ვერ წაართოს, რაც არ უნდა გულზე მედალი არ დაკიდონ, კაცმა 50% ითამაშა მინიმუმ. თვითონ რას გვაქვს? მან არ არის აუცილებელი მედალი. ჩემპიონი და ყველა ვინცაც ფეხბურთი მეტნაკლებად ესწია 17 თამაში ითამაშა 5 გოლი გაიტანა და 3 პასი მიცახა. მე ვინც აიღო მედალი ყველას აქვს ამდენი თამაში მიდა. ნაპოლიზე გამახსენდა მიშა ჯგუასე ჩვენი სტუმრის ჩვენი მეგობრის სიტყვები პროვინციალე. ხო, როდის თქვა გახსოვს? ხო, ნუ ეხა მე მგონი რომ დელაურენტისე და თვითონ ნაპოლი არა თითქოს აი ეს პრეზიდენტი არის ძალიან შორს და ის კონტეს და ეს ყველაფერი იყო დადგმული იქ, იმიტომ რომ პრეზიდენტის დავალებით ალბათ ეს პროცესები იყო რომ ადამიანი რო გაეყიდა და აქედან გამომდინარე იყო თორე არ მგონია კი რა დარწმუნებული ვარ კონტეს მონახაშიც ჯდებოდა და კიდე ყველას მონახაშიც ჩაჯდებოდა. ყვარა უბრალოდ იყო გუნდის პოლიტიკა მიმართული ისე რომ თითქოს ურთიერთობა არეოდა ერთმანეთში რომ წასულიყო სხვა გუნდში. ანუ ზუსტად ეს იყო მანდ გაკეთებული და არა ეს გვერდით და თვალით ეს ეჭამდა, იმიტომ რომ სხვანაირად მანდ არ იყო იქ შეცვლა იქ ეს იყო რა თქმა უნდა რომ ჩვენ ეს ფეხბურთელი უნდა გავუკეთოთ, ეს იყო ზემოდან წამოსული და ეს მიდიოდა თამაში და ამის უშლიდნენ ნერვებს, ყველა უბრალოდ ნერვები ეშლებოდა და მიიყვანეს მაგ გადაწყვეტილებამდეც რა. ეს იყო თავიდან ბოლომდე ჩადებული და ეს არის იმ კაცის არც კონტესი, ეს არის იმის დავალება იყო ის თავარი პრეზიდენტის ხო რა თქმა უნდა. თვითონ თამაშზე თქვენი ჯერ მოლოდინივით ხარით დაქონდა ერთი რაღაცას ვიტყვი სანამ გავარჩევთ ორ პარალელს გავარდ და ვიტყვი რომ ლუის ენრიკე არის პროფესორი და რატო აი გეტყვით ახლა რა ორ თამაში გუშინდელი თამაში ესპანეთი საფრანგეთი უმეტესობა ფეხბურთელი იყო PSG-დან რომელმაც ზოგმა მოიგო ლიგა ზოგმა ვერ მოიგო ლიგა დელა ფუენტე იყო ლუის ენრიკესთან დამხმარე და ერთი და იგივე ფილოსოფია აქვს ფეხბურთის ერთი და იგივე ფილოსოფია აქვს ფეხბურთის ზუსტად თითქმის ერთი და იგივე. ანუ ალარო გრას ვიძახი რომ ანუ ლუის ენრიკეს ხელში საფრანგეთის ნაკრების უმეტესობა ფეხბურთელი გახდა დემბელე ესენი გახდნენ. ისა და საფრანგეთის ნაკრები მე იმ დეშამზე იმაზე კი არ ვიძახი რომ რაღაცა ვერა. მაგრამ დღეს არის რომ ვიღაცის ფილოსოფია ბევრად ჯობია, ვიღაცის ფილოსოფიას, ხო? ვიღაცას ან მოუძველდა ან ცოტა რაღაცა უნდა შეცვალოს, იმიტომ რომ ძალიან დაჯაბნა, ხო, ეგრე იყო რეალურად. ანუ რას ვიძახი რომ ლუის ენრიკემ გააკეთა ის რაც ვერ გააკეთა ვერამ. ყველაზე საუკეთესო სოფლიოში სამი შემტევი ფეხბურთელი ყავდა. ეს არის მბაპე, ეს არის მესი და ეს არის ნეიმარი. თითქმის საუკეთესო წლებში არ ვიძახი რომ სიბერის წლებში. მაგრამ ფული არ იგებს ფეხბურთს. ხო? ეს იყო. ადამიანმა თქვა რომ მე მინდა სხვა ფეხბურთელებზე გადაწყობა და როგორც იქნება პრეზიდენტმა დაუჯერა PSG-ის ფეხბურთელმა და ეს სამი ფეხბურთელი ჩაანაცვლა არავის საწყენად არ ვიძახი, მით უმეტეს ჩვენი ბიჭის საწყენად არ პირიქით. იმათ ვიძახი, რომ უფრო ნაკლებ ჯერ ვარსკვლავურ შემტევ ფეხბურთელებში, ეს არის დემბელე, ეს არის კვარა და ეს არის დუე. ხო, ესენი იყო. უფრო ნაკლებ, მაგრამ რომლებსაც უფრო დიდი პოტენციალი აქვს შეიძლება გახდნენ იგივენაირი ტოპ, რასაც ქვია იმ სამეულში ის ვარსკვლავი, იმიტომ რომ ნეიმარიც, მესიც და მბაპეც არიან ტოპები არიან, ხო? ანუ შეცვალა ეს სტილი და მოიყვანო ის ფეხბურთელები, რომლებსაც თავის თვალთახედვით არაში რის რა მიზეზიც იყო, რომ რატო ვერ ხდებოდა ჩემპიონი. და დარწმუნებული ვარ, თუნდაც თითოეული ჩვენგან რო ყოფილიყო პრეზიდენტი და თავარცველს ეთქვა ეგ რომ იცი რა ესენი უნდა გამიშვა და ესენი უნდა მივიდა ის პრეზიდენტის იქამდე რომ იფიქრა რომ მე ბევრ ფულს გადავიხდი და ფული იყიდის ლიგას. ანუ ფეხბურთელებიდან გამომდინარე. და ზუსტად იმაზეა საუბარი, რაც ანრიმ გაარჩია ფეხბურთი. აი, ყველაზე მაგარ დეტალებს, რომ რატო ჩვენი კვარა და რატო არა, თქვათ ის ბარსელონას იამალი. რომ ზუსტად ის, რატო ლუის ენრიკე და რატო არა ბარსელონას თავარსველი, როცა 93 წუთზე როცა იგებ 93 წუთზე და თავდასხმელი შეკავს ლევანდოვსკი და არ კეტავ დაცვაში თამაშს და როცა ლუის ენრიკე არ ცვლის კვარას იმის გულისთვის, რომ სხვა დანარჩენი 4 ფორვარდებიდან გამომდინარე, უკან დაცვაში სასწაულად მუშაობს. და დარწმუნებული ვარ, რო არ ყოფილიყო 4-0 და ყოფილიყო 2-0, კვარას არ გაიყვანდა. კი. კვარას არ გაიყვანდა. ანუ ეს არის მწვრთნელების ფილოსოფია. ვინ რაში რას ჯობია.
და საძჯობია რა კომპონენტში. ადამიანმა თავისი ფილოსოფიით დაამსხვრია ყველაფერი, ხო? აჯობა, როგორ ინტერს მოუგო, რომელსაც ერთი გოლს თუ მოუგოც. ანუ როგორც ხო, მოუგოც ორი ტაიმი ეთამაშო მაღალი პრესინგი. აბა. მაღალი პრესინგი. არ გაანზრიო. და არ გაანზრიო. ეს არის წარმოუდგენელი. ცენტრალური მცველები მოედნის ცენტრში იდგნენ ლამის, ხო? პარიზელების რა. აბა. და ეგეთი გათიშული, ეგეთი ბიძინებული ინტერი, მაგრამ რაც თქვა სიტყვაზე სხვა გუნდმა ვერ უქნა და ისეთმა ბარსელონამ რომელიც იგივე დაფრინავს და არაჩვეულებრივი გოლი გაუტანა ხა არაჩვეულებრივი ისე ეთამაშებოდა თითქოს აი საფრანგეთის ჩემპიონატში რა ვთქვა ტულუზას რო ეთამაშები რა კი ბრესტს რომ მოუგეს აი 7-0 რომ მოუგეს აი მე მგონი უფრო რთული თამაში ქონდა პარი სენ-ჟერმენს ვიდრე ფინალში ისეთ არ მოიდანზე იგზნობოდა ხო რო უყურებ ხა ხო იქ ყველაფერი არ ჩანს არა მაშინ რა ქვია რეპორტაჟის დროს რა ხო როგორი დათრგუნულები იყვნენ ისე მეგეუნები ფეხბურთელები რომელიც ყველა ხო ეპიზოდში ყველა ხო არ მონაწილეობს ხა ხო ბურთი სადაც არის თქვა იქ არის კამერაც და იქ არის მიჯაჭვული იმაზეა ყურადღება მაგრამ შენ როცა თქვა მთელ მოედანს ხედავ გძალოუნებურად თვალში გხვდება ეს მეორე ნაწილიც შედარებით პასიური მომენტში ხო სტატიკური სადაც არის ტრები ინახია აი ხო არის რომ ვიღაცა მირბის მე იმიტომ რომ მივიდეს და მონაწილეობა მიიღოს ჩაერთოს იმ ეპიზოდში ან რაღაცა აი გეგონება რაღაცა ესენი რა ქვია დათრგუნული ნუ გასაგებია რომ ხა ისიც ვთქვათ რომ 5-0-იანის შესაბამისი სხვაობა ამ გუნდებში რო არ არის არა მაგრამ ეხლა მაგას რა თქმა უნდა მაგრამ თამაში თვითონ რა ფინალში რა თამაში თამაში შეიძლება მეტიც იყო კი აი მაგას ვამბობ რა შეიძლება მეტიც ყოფილა მანდ ლაშა ეხლა კიდევ თავარი ჩემთვის ყველაზე სასიხალო ხა ყვარარო გახდა ჩემპიონი ეს გასაგებია თავარი ამბავია ჩვენთვის ჩვენი ქვეყნის ფეხბურთის მოყოლობებს მაგრამ თავარი კიდევ სასიხალო რაც იყო ჩემთვის ლადო არის ის რომ ლამაზი ფეხბურთის პერიოდში შევედით ისე დაუბრუნდით ფეხბურთი აი რასაც ფეხბურთი ქვია რატომ მას გიყვარს ფეხბურთი აი ის იმარჯვებს და ის გამოვიდა წინაპარზე აღარ არის ის რომ მე უფრო კარგად ჩაკეტავ თუ შენ უფრო კარგად ჩავკეტავ წავიდა მე უფრო რაღაცა ვითამაშებ უფრო მაგარ გოლებს გავიტან და სულ როგორია რომ აი ხა ეს თამაში ინტერი ბარსელონა იყო ეგეთი ალბათ ეს იყო ეხა და მორჩა ამაზე უკეთეს ვერ ალბათ ეს იყო კარგი ვიღაცა ის აგერ გუშინ გამოვიდნენ 5-4 თამაში ანუ შევედით ისე იმ ეპოქაში როცა ფეხბურთის თამაში ყველას მოუდა და უხარია და გოლი გოლი და პასი და აუტი და ის კი არ ფასობს რა ქვია სპიდომეტრი და კილომეტრაჟი ვირამდენი გაირბინა და გამოირბინა ფასობს ის ვირამდენი გოლი გაიტანა ვირა ლამაზია დაარტყა შორი და გოლები მოვიდა კაცის მოტყუება გახშირდა და კომბინაციები რაც თავარია ეფექტური ლამაზი და ამაში შეჯიბრი წავიდა და ორმაგად მეძნიერება რომ ამ შეჯიბრშიც ჩვენ ვიზგვიდოდა იმან მოიგო. პარიზელების გამარჯვება ჩემი აზრით იმანაც განაპირობა რომ აი თავდასხმას თუ შევადარებთ ხო თავდასხმის ხაზებს ინტერის და პარი სენ-ჟერმენი ჩემი აზრით ალბათ რა ვიცი ბევრი გულშემატკივრის გამსმენია ეს რომ გაცილებით მრავალმხრივი ფეხბურთი თავდამსხმელები ყავს პარი სენ-ჟერმენს უფრო ფართო შესაძლებლობების ვიდრე ინტერს და ამანაც განაპირობა ის მოშლა დაცვის თუ ნახევარდაცვის გნებავთ პარი სენ-ჟერმენის შუახაზი რო ავიღოთ ხო რა ვიცი უფრო ძლიერია უფრო კრეატიულია როგორც იტყვიან ხოლმე ეხლა ვიდრე ინტერის და ამან განაპირობა ზუსტად ის მიძინება თუ გათიშვა თუ გოლებს შორის გაწყვეტა რაც ინტერს დაემართა და საბოლოო ჯამში ეს შედეგი განაპირობოდა რა ვიცი ბურთს იღებს გარბის წინ კარისკენ და არ ფიქრობს იმაზე რომ ბურთი შევინებს თამაშს ამწოვებს ნებისმიერი ფეხბურთელი ასეთი ფეხბურთი გიყვარს, ასეთ ფეხბურთს თამაშობ და აგერ ლადო ბურთს რომ იცოდე, გაიგდებ და გარბოდა სხვა კარისკენ. მე არ მახსოვს უკან მოტრიალებული იყო და დაუკვირდით რომ აი თამაში ხარ თუ თამაში არ შეეხება ხა მომენტებს უყურე კიდევ და მე-12 წუთზე ხო გავიდა ეს გოლი რა და მე თავი და ყურება რომ დავიწყეთ ხა რა თქმა უნდა რა მაშინ ტური მქონა პირველ წუთში და 30-ში ფეხბურთელებთან ერთად შეკრებაზე ვიყავი და თელმა გუნდმა ერთად უყურეთ ეკრანზე რა
და ან კაი იყო იქ რა ზუსტად ის იყო რაც ერთმანეთსაც შეიძლება ის გაუზია რომ ფეხბურთის რომ აი შეხედე დაცვაში როგორ მუშაობს შეხედე აქ როგორ იქნება ამაზე მაგარი კარგი თეორია სად უნდა ჩაატარო როცა გუნდთან ერთად უყურებ ამ იმას რა და თუ და პირველი თავიდან აი ყველა კვარა ჩვენი კვარა და თავიდან ისე წავიდა რომ ბურთი არ მისდიოდა ვაფშე კი და სულ თუ დაუკვირდებოდეთ ერთი კაცი ფეხთან ერთად და მეორე ერთი 3-4 მეტრში ზუსტად იმაზე ნუ ყველაზე კარგად ინტერვიუზე დაზღვევაზე კი რა თქმა უნდა ერთი მომენტი იყო როცა მე-11 წუთი გაიხარა რაც ხდება და გოლი საიდან გადის კვარამ ბურთი აიღო სივცე შეუტია რაც თვითონ იცის ყველაზე მაგრად რაც იცის გააკეთა სივცე შეუტია ბურთი უკა და სივციდან გამოვიდა ვაფშე სხვაგან წავ შუაში წავიდა აი რასაც ლუის ენიკე თამაშობს რომ როტაცია თავდასხმელების ფლანგებს იცვლიან პასის მერე გადის შუაში როგორც ცენტროვარდად შედის და ზუსტად იმ ზონაში ინტერი სადაც უკვე აღარ ელოდება და აი მაგ დროს სისტრაფეში ვერ გადაეწყო იქ უძრება იქ ბურთი სადაც პირველი თუ სადმე შეიძლება რომ ნემსი გაბძრალიყო იქ უძრება ის ბურთი რა ანუ საოცარი ტაქტიკური მონახაზი აი საოცარი ეს იყო არ ვიცი. კი, ქრესტომატიონი წაიღო საუკეთესო თამა, ანუ ფინალები ყოველთვის არის ჩაკეტილი, რაღაცა არასანახაობრივად გამოირჩევა ხოლმე. აი საოცარი ქმედება იყო ერთი გუნდის, რომ თუ როგორ შეიძლება ეს შეასრულო აი ამნაირ დონის თამაშზე. ამნაირ დონის თამაშზე. და ბიზინა ასევე ლუის ენრიკე კი შევაქეთ, მაგრამ შევაქოთ რა კუთხით, იცი? ჯერ როგორ დახვდა. ოდი აი ამ კუთხით, აი მარტო კვარა შეტევაზე რო გარბის, ხუი შეტევაზე ესე ხო არ გარბოდა. დიორ ზუსტად, თავიდან როგორ დახვდა, როგორ მოეფერა, როგორ აგზნობინა რომ მნიშვნელოვანი იყო მისი ჩამოსვლა და აქ ეხა 3-0-ზე მოდი ვაღიაროთ რომ თითქმის რა ლუის ენრიკე კი რა თელმა სოფლიო მიცოდა რომ თამაში დამთავრებულია, მაგრამ მეოთხე გოლზე ლამის კვარას ტემპში მირბის, ხო? ის რომ გარბის ეს ფეხ მიყვება და როგორ უხარია. ყველაზე ძალიან მე მგონი მეოთხე გოლი უხარია. რო გადავახვიეთ და ვნახეთ, არა? იცი რა, მაგის გაგრძელება კიდე უფრო რამაც დამარტყა ვიღაცამ შეიძლება გითხრას რაც შენ თქვი რომ იცი რა მეოთხეზე საბოლოოდ განადგურდა და იმით მაგრამ ნახე გაიხსენეთ პარკ დე პრენს სენდენიზე ისა შეხვედრა ხო ანუ რო გამოდის კვარა ზეიმზე რა ბოლოს იმის მერე აღლომის მერე ვის როგორ ხვდება აგინეთ აკა სახში თავის სტადიონზე რო აღნიშნავენ თავის სტადიონზე რო აღნიშნავენ როცა ნორჩაეს აღლომი გაიარეს თელი პარიზი და მოვიდა ამის გამოჩენაზე რა რეაქცია აქვს და სხვებზე რა აქვს თვითონ ფერფერი იყო და იცის რა შესაძლებლობების კაცი აბოლო 2 წელიწადი უნდა და ამის ყიდვა მეტი რა აღინათ უნდა და პოზაში არიან ეხლა რომ ამას თავში არა ორდა არა აგზნობინა მოკლედ დავამატეთ ხა იცი ბევრს უნდა ბევრი ფეხბურთელი მაგრამ ანუ ბევრი გადაუყვანია ტოპ გუნდში და ვერ გაუმართლებია ყველაზე მთავარი გახარება ამ ადამიანის იყო რომ ამ ადამიანმა რასაც ეს ამტკიცებდა და ბევრი ეჭვის თვალით უყურებდა ამ ადამიანმა გაუმართლა ყველაზე მაგარი აღიარება ცდელის ეგ არის რომ კაცი რომელიც სხვა შეიძლება იმდონად ვერ ხედავს და ბევრ ცდენზე ბევრად წინ დგას თუნდაც იმიტომ რომ სხვა გუნდებმა ყვარა ისე რომ ვერ დაინახეს როგორც ეს იძახდა 2 წელი ყვიროდა რომ ეს კაცი ჩამომიყვანეთ და ეს კაცი ჩამომიყვანეთო აი ეს ამ სიტყვას გამოხატავს ამ ურთიერთობაში რომ მე ვინც მინო და მართალი ვიყავი რომ ეს არის საუკეთესო ბიჭი რა 100%. ეხა ილონანობაში ვახსენე არ ეგონოს მე რომ აღარ თქვი და კი გავიდე თემა მაგრამ რას ამბობენ ეხა მასთან ვიყავი პოდკასტში ფინალის წინ და ვივარაუდე პარის სენ-ჟერმენის უპირობო გამარჯვება და თვითონ ილომ ისის დაამატა რომ წალეკავენო და მეც დავეთანხმე და ნუ წამოვიდა ნეგატივი რომ ფეხბურთი არ გუსმის არ ვიცი და ინტერი ვინ არის არ ვიცით არც ელინიორერე ალბათ და არაფერი არ გაგვიგია მაგრამ კარგი ამას ავიტანეთ და ყველაზე უცნაური შეფასება ამ პროგნოზის იცი რა იყო ამათ შურთ და იმიტომ ამბობენო და ვერ მივხვდი ვისია ყვარაცხელის შურს და გვინდა რომ 5 მოიგოს თუ ზანეტის თუ არ ვიცი ხო და ამიტომ შერეთქვი ხა არასოდეს გაიგებენო ვისაც უნდა ძალიან კარგად გებულობს ყველაფერს მე მგონი ამდენი წელია ის მაინც ვისწავლეთ რომ რისი თქმა გვინდა ის სწორად გავუხატოთ ოტე მეჯდა აგერ ჩვენი ჯორბენაძე მეჯდა გვერდზე და თამაში ვიწყებთ 4-0-ია მითხრა 4-0-ს იგებს ინტერი ვიფიქრე საწყალი თან ცხელოდა ინტერი კი ეს არის პარი სენ-ჟერმენი იგებს 4-0-ს
სიკეთე ხა ესე თუა და ამი იცის ამ 4-0 რო გავხდა მე მეხუთე გოლს ხო მოგობდი ვიქ ამან არ დაიჯეროს ეხლა რომ ეს არის ნოსტრადამუსი და რა გაუძლებს მე მაგრამ ნახდათ არ მეგონა რა აი ვერანაირად ვერ წარმოვიდგენდი რომ ამ დონის არა 5-0-ს ეხა მართლა ვის ესე წალიკავდნენ და წაშლიდნენ იმიდან რა ქვია აღგავეს ვინ სიტყვის რომ აი მაგას ვფიქრობდიო მგონია რომ არის სუპენტელი არა ხო შეიძლება ესეთი წესი თქვა რომ იო გამარჯვებას რეალიან 5-0-ს ვინებოდა ეხა იგი მილანს აქვს ორჯერ 4-0 სტიაუა და ბარსელონასთან და 7-3 აქვს რეალს კიდე არის 4-5-იანი სხვაობა მე მგონი არა რომელი რა ჩემპიონთა თასი 4-5-იანი კიდევ არის 4 იყო სულ მე 4 რომელი დი სტეფანოსისა 7-3 2 მილანი 2 მილანი და გადათამაშება ატლეტიკო მადრიდს რომ მოუგო ბაიერნი ხო მაგრამ ხო გადათამაშება მე ისავი კითხე რომ აი ერთ ფინალიან ევროთასებზე ნებისმიერ ტურნირზე თასების თასით UEFA-ს თასით 5-0 არასდროს არ ყოფილა როცა იყო ერთი ფინალი ხო იქ რაღაცა ბაზრობათა თასი და რაღაცა იყო ორი ფინალი იყო იქით აქეთ და რაღაცა ხალხები რო თამაშობდნენ ერთმანეთში და რაღაცა იქ იყო მაგრამ იცი რა თითქოს სხვადასხვა ლიგაში მოთამაშე გუნდების სხვადასხვა ლიგაში მოთამაშე გუნდები არის, მაგრამ როგორც გაირკვა ის უკეთესი ლიგა არის. ის უკეთესი ლიგა იმიტომ რომ რა ვიცი ხა, ხო კამათი მიდის საფრანგეთი არის დაბალი დონის ლიგა. მე გეთაყვებით რა მთლიანობაში წლები რაც ჩვენ ფეხბურთს უყურებთ, რომ შევაჯამოთ საფრანგეთის საუკეთესო ლიგა ვერ იქნება, იმიტომ რომ თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ არასდროს არ ყოფილა. ყველაზე ცოტა ჯერ აქვს მოგებული ხა მარსელსა აქვს მოგებული რა. ხო, ანუ ისიც წაართვეს, მე დაიჭირეს, მე მაქინაცი მოკლედ ყოველ შემთხვევაში არ აქვს ბევრჯერ მოგებული ხა საბჭოთა კავშირს უფრო მეტჯერ აქვს მოგებული ევროთასები. ხო და მაგას კი არ ვამბობ ხა. უბრალოდ გაირკვა რომ კარგი გუნდი რო არსებობდეს, ეგრე სტიაო რუმინეთის ჩემპიონი იყო და ლიგის თასები ჩემპიონთა თასი იყო, იგივე ცორენა ზვესდამ, იგივე რა ვიცი, აიაქსი რო ანგრევდა ქვეყანას ერედივიზიონს იგებდა, აბა ეხა იქ ხო არ იგებდა. მაგრამ ეხა კვარაცხელიაზეც ყველასო პრემიერ ლიგა უნდა და ისეთი ხალხი შემორჩა, ხა ძალიან ბევრი დაწყნარდა, დამშვიდდა და შეუყვარდა მისი იქ ყოფნა და უნდა რომ იქ იყოს და მე თავიდანვე მინდოდა. მაგრამ ეხა არის ისეთი ხალხიც, იცი რომ ეხა რომ ლიგა მოიგო და დაამტკიცა, ეხა წყნარად შეუძლია პრემიერ ლიგაში წავიდეს და გააქვთ ეს მოთხოვნილება რომ შეიძლება ერთი კითხვა კიდევ თუ არა რომ წავიდეს პრემიერ ლიგაში. გავიგეთ რომ პრემიერ ლიგაში უნდა წავიდეს. აი კვარას ეხა აი PSG-ს მერე მიუხედავად იმისა, რომ თან პლუს ამას დაემატა, ეხა ვიძახი, როცა დაემატა უკვე ლიგა მოგებული სიტყვაზე. აი რა გუნდში ვიხილავდით ჩვენ, რომ ჩვენ ყველა აი მაგულ შემატკივარი პირველ რიგში თვითონ უნდა იყოს კარგად და მაყოფილი. მე ვიხილავდი რეალში. ხო, ნუ ან ბარსა რეალის, აი მეტი კიდე. ბარსა არა რეალი. მე თუნდაც იმას ვიძახი, რომ მანჩესტერ სიტი ეხა რომ ვთქვა, რომ აი მანჩესტერ სიტიში, მე მაგალითად ვიტყოდი, რომ ანუ არა სიტი. მაგნაირ დონის გუნდში და უფრო მაღალში ეხა დღეს უკვე არის. არის კი. დღეს არის უკვე. კიდევ ანუ ის ტოპი თუ ვინმე ჩვენ ვიზდებოდით, ხო? ხო, აი ბაიერ მიუნხენისთვისაც მენანება. არა, მართალია. მენანება. მე ჩემი აზრიდან ეხლა რომ ანუ მე ნამდვილად არ თავის რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ბუნდესლიგისთვის მენანება. ბუნდესლიგა და საფრანგეთის ლიგა ცოტა ისეთი არა. კვარა ეხლა ღირს 120 მილიონი. კი ბატონო, მე ვიძახი რომ ბუნდესლიგა ვარც ბაიერნი გადაიხდის 120 მილიონი. თუ ვინმე იხდის ამ ხელა თანხას ორი გუნდი არსებობს, ორი გუნდი არსებობს. ბარსა ვერ გადაიხდის. ორი გუნდი არსებობს, სადაც ეხა შეიძლება რომ კვარაცხელე მოუხდებოდა. კი. ეს არის ბარსა და რეალი. კი, ნამდვილად. თან ცირა აი თავისი ამ ტიტულების უკვე მისი თუმცა ეს ხვალ არა, მე მგონი სადახანია არა, მაგაზე კი არ ლაპარაკობ. არა, ახლა ჩამოვარდა ლაპარაკი მაგას ვიძახი. არა, დღეს სულ რომ არ ითამაშოს კარიერის ბოლომდე და არ ვიძახი მაგაზე. არ გედავებ, არა, იცი რა შეიძლება, მისი ოცნების გუნდზე თუ ლაპარაკობს, ხო, ოცნების გუნდზე თუ ლაპარაკობს. თან ამბობს ყველა ინტერვიუში ამბობს გუტი კი, არის ჩემი, ვთქვათ, ფენომენი როლ მოდელი და ვთქვათ, ისა რა ქვია, მადრიდის რეალი. არ ამბობს ის სხვა იმას რა ქვია, გინათ ვარ რომ წავიდე იმაში რა ქვია. და მაგრამ მოუხდებოდა მანჩესტერში და ბორნმუთში და იმაში. ხო და
მე მართალი გითხრა აბსოლუტურად ვინც უყურავს ამ გადაცემას, მე ყველა მეცის რომ შენს ეს ლაშაც და ჩვენი სტუმრების დიდი ნაწილიც ყოველთვის იმ თავითვე ვიყავით მომხრენი იმისი და ისე რომ თქვათ პარიზში წასულიყო ახლა. იმიტომ ამბობ რომ ახლა იცი რა ნიშნის მოგებით რომ ახლა ნახეთ ჩვენ რა ჭვენები ვართ რა კარგად არქივი ხო არსებობს ჩვენი გადაცემა. კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო ის არგუმენტები რაზეც დაყრდნობითაც ვლაპარაკობდით ხო? გასაგებია მე მაგალითად კიდე უფრო უარესი აზრის ვარ თქვათ საფრანგეთის ჩემპიონატზე ვიდრე შენ. ანუ მე იმასაც არ ვამბობ რომ ერთ-ერთი საუკეთესო ლიგაა, მაგრამ მე ვიცოდი რომ გარანტირებული 2 ტიტული ან 3 ტიტული სეზონში ხო? იმაში რა ქვია ადგილობრივ ტურნირზე რაც აპრიორი ნიშნავს გამარჯვებულის მენტალიტეტის გაძლიერებას ან ჩამოყალიბებას და გაძლიერებას ხო? ინდივიდუალური პრიზებში დაწინაურებას. პლუს ეს ყველაფერი ხდება ძალების გარკვეული დაზოგვით, იმიტომ რომ არც ერთი თუნდაც მეორე ადგილის კანდიდატი დაუშვათ იმავე ლიგაში ახლო არ არის ამასთან და საბოლოო ჯამში ხან 20 გოლით წასწრებს და ხან 10 და ხან 15-ით ხო? ანუ და მუდმივი მონაწილეობა ჩემპიონთა ლიგაზე და რამ დაუპა ესა ინტერი მოდი თქვა ერთთვის სად იყო ინტერი ტრიპლი უნდა თასზე თამაშობდა ჩემპიონობას უმიზნებდა და ამის მოგებას აპირებდა ყველაფერი წააგო იმაში თავის სტადიონზე გქონდა ერთი სტადიონი აქვს ესა საქმე ეს სანსირო რა გასვლაზე წააგო იმასთან რა ქვია მილანთან ერთ სტადიონზე თამაშობენ თავის სტადიონზე წააგო მილანთან გამოვარდა იქიდან მილანთან რომელიც თვითონ გავიდა მერვე ადგილზე წააგო თასი რა ქვია ბოლონიასთან ნაპოლიმ წაართვა ჩემპიონობით აქ დამაყეს ქვასანახში ხო რატო იმიტომ რომ არ ეყო აი ეს რა ქვია რა 3 ფრონტზე და 100 ფრონტზე თამაშის ისა იქ ამის საშუალება არის და პლუს კიდე რა ხა პრემიერლიგა და ანუ არ შეხვედრია ლესტერს ვერ მოასწრო და ჩემპიონი და ვიცე ჩემპიონი გამოვა სუპერთასი რამდენს მოუგო ლივერპულს მოუგო ლივერპული არსენალი ხო ციტი სიტი ჯგუფში არა მე ყველაზე კარგი პირველად ყველაზე კარგად მაგათთან ითამაშა რეალურად მაგით გადასვლა პლეიოფში სიტისთან მეორე ტაიმი არა აგებდნენ პირველ ტაიმს აგებდნენ ორი მართალია ისიც თქვა რომ არსენალს ერთხელ წააგო მაგრამ რომ მე რაღაცა არ მოგედაოსო შენ არ იცი მაგრამ ის იყო პირველ ეტაპში გადავწყვეტი თამაში ქონდა სიტისთან რო ვერ მოეგო საფტარიქი ამ თემაზე არ ვილაპარაკებდით აქ ხო მე ლივერპულთან თან ჯერ სახლში წააგო აბა და წავდით იქ ენფილდზე მოუგო ასტონ ვილასთან ვისთან ყველაზე მეტად გაუჭირდა თავის მეფიან დედოფლიან იმიან ყველა იქ იყო ემეთი რა ქვია ხო მე არსენალი იყო რომელმაც რეალი ძალიან იოლად გამოვაგდო იქიდან და ამან ასევე იოლად მოუგო იმას მეტი ხა ვისთან შეხვედრა კიდე მანჩესტერს ვერ შეხვდებოდა ხე მანჩესტერი თამაშობდა ტოტენჰემს სუპერთასი ეგეთი თამაშობდა მარგანიას თასზე ვიყავი და დავესწარი მაგ იმას სუპერთასში ეხა შეხვდება სუპერთასი ეხა იქ რა იქნება ნახევარი სეზონი პრემიერლიგა ითამაშა ფაქტიურად თითქმის გარანტირებული კიდე ერთი ტიტული 13 აგვისტოს იმაში რა ქვია უდინეში ხო კი ბატონო ერთი გუშინ ამომიგდო ძველი ვიდეო ამ Facebook-ზე რომ სკროლავ ამას მე მგონი თუ არ ვწები რუბინის იმით ის რა ქვია სპორტული და პოდკასტი აქვს ვიღაცასთან ესე და ერთ-ერთი კითხვა არის ესეთი რა ტრიალებს ეხა რა ერთ-ერთი კითხვა საქართველოს ეროვნულ ნაკრებში ევროპის ჩემპიონატზე ქვეჯგუფში გასვლა თუ ჩემპიონთა ლიგის 2 თასიო და დაფიქრდა ესე და რთული კითხვაა ესე და ისეთი მაგარი პასუხი გაცა ანუ ეს ბიჭი ყველანაირად დაბადებულია იმისთვის რომ დიდი ფეხბურთი ითამაშოს კი რა უკვე თამაშობს და იქ არის და ტოპ საუკეთესო ფეხბურთელებშია ანუ ყველანაირად ეკუთვნის რომ ერთ პერიოდს სანამ უცბად მეც დავფიქრდი ანუ ეკითხო რომ დაგისვან რა უნდა უპასუხო და
ამ ყველაფერთან თან ძალიან განათლებულიც არის და ძალიან ისეთი ბიჭია, კარგი ბიჭია ყველანაირად ის რო ეკლესიურად ცხოვრობს, ის რო თავის ოჯახი ძალიან უყვარს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იქ ერთად იწერება და იმიტომ არ არსებობს ამის გარეშე რომ რაღაცას მიაღწიო. და ესეთ პასუხს ჩვენ ქვეჯგუფიდან აუცილებლად ისედაც გავალთო. იქიდანაც გავალთო და მირჩევნია რომ ორი ლიგის თასი ავიღო რა და ეს ძველი ვიდეო არის რაც ადრე აქვს ნაპასუხები რა და მერტმახნას რომ ის სიტყვები ძალიან მალე აუხდეს. ეხლა ერთი უკვე აუხდა და მეორე ეგ დარჩა. ეხლა იცი რა, ეს ეხლა ჩაებმებიან ამ იმაში, ცოტა გაუგებარ ჩემთვის, ცოტა გაუგებარ ტურნირში. რომელშიც ვერ ხვდები საერთოდ რა იქნება და როგორ იქნება. ეს საკლუბო მსოფლიო, იმიტომ რომ მანდ მოლოდინები მე დიდი არ ვიცი რა იქნება, იმიტომ რომ ჯერს პირველია, მეორე აბსოლუტურად სხვა გარემოშია. ეხა იქ სხვა საათი იმისი რა ქვია, სარტყელი ხო, საათობრივი. გარდა ამისა სადღაც ეხა მაიამიში მე ვიყავ არ მეშინია მართლაც ჯოჯოხეთს, იმიტომ რომ აყოფი ვარ. აგვისტოში მაიამიში ჩასვლად, გინდა ის იმას ჩაასხი რა ქვია, კუპრი და ჩახტი შეგიმით შენთან და გინდა სადი მაიამიში რა. ეხა ივნისში არ ამგონიო რომ ყინვა იყოს ეხა ხო? ანუ კოშმარული პირობებია გესმის ეს სადღაც გაიშვიათებული ჰაერი სადღაც აი ეს ტენიანობის რაღაცა აუტანელისა პლუს სატრანსფერო პერიოდია ვიღაცა ყიდვას აპირებს ვიღაცა გაყიდვას აპირებს იქ ვინ ფეხს გაუფრთხილდება ვინ პირიქით იქ იმიდან რა ქვია თავის მოკვლას მოინდომებს სამხრეთ ამერიკელი რაღაცა იმას გამოკრას ხელი იქ პური შოუს ევროპაში კაცამ არ იცის ამიტომ ამ ტურნირის მე ცოტა ისე უყურებ სკეპტიკურად ჯერ ვხვდები საერთოდ რა იქნება და როგორ იქნება ბოლო პერიოდში მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატები რომლის იმიდა დამთავრებიდან თითებზე თუ რას ვიწყებდით 4 წელი როდის გავიდოდა და ჩვენ კი არა ფეხბურთელებიც ხო ის გახდა იმის დევალვაცია მოხდა და ამ მომკანცველი სეზონის მერე წერენ მოთამაშეები შეკრებაზე არ მიდიან ზოგი პირდაპირ ჩავა ზოგის და იმდენად ის წაგება და გამოვარდნა აღარ წყით როგორ ხე მარადონა რო ტიროდა და საფრანგეთის ნაკრები კიდევ გაიხოცა ხო და სამეთნოლი წავიდა ხო ბოლო ორ თამაში 11 წააგო იმასთან რა ქვია თავის სახში და მე არ მგონი რომ წინა იმაზე თავგოიგო ნახევარ ბრაზილია ჩემპიონატი იყოს ახლა ისეთი პირობები ჩემი დაკვირვებით კომერციული ერთი მხარეა და მეორე არის გაისათხო მსოფლიო ჩემპიონატია მანდ და ადრე FIFA-ს კონფედერაციათა თასი ტარდებოდა ასე ვთქვათ რეპეტიციისთვის და ეხლა ტარდება მოიგონეს კლუბებისთვის დაურთეს ძალიან დიდი ფონდი, საპრიზო ფონდი და ნუ რაღაც ყველა კონტინენტიდან შეკრიბა ტონო. საორგანიზაციო ტურნირია ასე ვთქვათ, რა მასპინძელი ქალაქების რა კარგია რომ ტარდებოდა, იმიტომ რომ ეგ რო არ ყოფილიყო რობერტო კარლოსის იმ გოლს არა ის კონფედერაცია მაგრამ ეგ იყო კონფედერაციათა თასის წინამორბედი კი ბატონო ხო საფრანგეთში ზუსტად ჩაატარა 4 ძალიან მაგარი სტილის იყო რა ხო კაი დანარჩენი დაგჭო უცბად გავიარე ორი დანარჩენი გავიარე ფინალები ჯობია რა გუშინდელი ის ტურნირი ცალკე შევაჯამა ტურნირი შემდეგ კვირაში მოიგებს რაღაცა და დავიწყეთ ტოტენჰემი მანჩესტერი თქვი და პრემიერ ლიგაო და მე ჩემს მინდა გითხრა რომ ძალიან კარგი ატმოსფერო იყო საოცარი ატმოსფერო სტადიონი ფანტასტიკური მაგრამ უნდა ვთქვა რომ ბევრად უკეთესად იმღერეს შემოდგენებმა ვიდრე ამათმა ითამაშეს ადგილობრივ ბოდიშვით ერთი კითხვა მაქვს ადგილობრივები ხო ბილბაოში ხო იყო თამაში კი ბილბაო გააგდო მანჩესტერმა კი ალბათ უფრო ტოტენჰემს უფრო მალე გულშემატკივარი იყო ბევრი ადგილობრივი გულშემატკივარი რა გადაჭედილი იყო არ გადაჭედილი იყო ესპანელები იმითი რა ქვია ინგლისელები გადაჭედილი იყო იმ კონფერენს ლიგაზე იყო და ისინი რა ადგილები ცოტა მაგრამ რაღაცა ფინალზე პატარ-პატარა არა მე რასო ბილბაოში იყო თვითონ ბილბაოელები დიდი რაოდენობა იყო არის ბევრი ინტეგრონები ინგლისელებიც იყო ისე რა არის რა და იქ თავისი გუნდის გარდა ესე ჩვენ რო ფეხბურთი გვიყვარს და ყველაფერი გვაინტერესებს ეხლა სახში რო ფინალი ქონდა ბილბაო და გავარდა ხო ორ კვირაში ეს ფინალია ინტერესი დაკარგეს სხვა რაღაცას ვიძახი ნახე მან თქო მეორე ისაც არის უკვე თვითონ მაგ სტადიონზე მოხდა ბევრი ექშენი იქ ორი კაცი გაუგდეს თუ ხო ორი კაცი არ გაუგდეს მაგ თამაშზე
ცოტა ისე უკმაყოფილოები იყო, ხო, ძალიან ისეთი ის იყო და თვითონ აქედან გამომდინარე იყო თან ეს ბილბაოს გულშემატკივარი, ძალიან ისეთი ხისტი გულშემატკივარი, ცოტა ისეთები არიან. კი. და აქედან გამომდინარე ვიკითხე, რომ არ შეიმჩნეოდა აბსოლუტურად. სხვათა შორის გაცილებით უფრო აგრეთ და ერთმანეთის მიმართ აგრესიაც არ ქონდათ, მიუხედავად იმისა, რომ ხამდენი ხანია ერთ ლიგაში ერედი, იქ ხო იცი, ხო აგრესორებად არცეთ შემგარო, იქ არ მოსულ თავის გუნდის გარდა ყველა ზურს ყველას რა. მაგრამ თუმცა მტრები მაინც არ არის. არ არიან, ესენი არ შეიმჩნეოდა. რაც ესენი ამას სადაც დაიჭერდა ერთხელ 4-0 აგებდა და 5-4 თუ 3 ხო, მაგრამ აი იცი რა, ამან მოუგო რა. მოუგო. ის ამორიმის გავიგე ხო არის გენიოსი ყოფილა, მაგრამ მე ვერ შევდაღლილა. უყურე ბევრი რაღაცა მის სამაშ და ამის გენიალობა მე ვერ დავიგე. მარტო ამ ტურნირზე იყო კონცენტრირებული ორი, ხო? აი ჩემპიონატის თამაშები საერთოდ აღარ ადარდებდა და პრემიერ ლიგაში ყველაზე ცუდი სეზონი გავახ მე და შესაბამისად დიდი მოლოდინი არ ისი რა, ვინმე თუ აყდა გუნდებს, აყდა იმას. ტოტენჰემს. ფაქტია ტოტენჰემისთვის ეს ისეთი თამაში იყო, რომ ერთ-ერთი გუნდისთვის წარმატებული ხდებოდა სეზონი, იმიტომ რომ ლიგაზეც გავიდოდა და ტიტულსაც აიღებდა და მეორესთვის აბსოლუტურად რომ კინაღამ გავარდა და ერქმევა მეორე გუნდის ესე იყო მატჩის იმიტომაც გახდა რომერო ამის გამო გახდა საუკეთესო არა ეს იყო წლის სეივი მე მგონი სეზონის გამოვიდა ფაქტიურად ეს რო გაეშვა так დამთავრებული იყო მე მგონი ისეთი წნეხში იყვნენ ბოლოს არა ხერა იცი რა ტოტენჰემი უფრო მშიერი იყო მე ვფიქრობ არ ვიცი რომ მანჩესტერმა არ ითამაშა მაგრამ მანჩესტერი ეს ტიტულია იბრამა ინგლისს გაუტანა იმის ტოპასი მაგ ის არის ახი დიდი ხანი არ არის მანჩესტერმა რო ეს ტიტული მოიგო ასე რომ არა ხე იცი რა შემადგენლობა რომ ბევრად უკეთეს იყოს United-ს რა ფილოსოფია უნდა ხა მაგრამ სათითაოდ რა იყო ფეხბურთელები და იმითი ყველაფერი უკეთეს იყოს თამაშითაც აჯობა თქვა ეს გავიგეთ რომ ეს გოლი გავიდა მაგრამ თამაშითაც აჯობა მაგრამ იცი რა ის უკვე თავისთავად ის იგებდა გქონდა იმას უპირატესობა იმ გოლით რა ანგარიშიდან გამომდინარე თამაშობდა მე მგონი რა კეინმა რომ ის ჯადო დაარღვია და ძლივს რაღაცა თასის სახში წაიღო და медаლი ტოტენჰემსაც აეხსნა მე მგონი ეს ჯადო და დავიდნენ და მოიგეს. არა, რას ვამოვიდი, იცი რა, სონი ახალი ტრავმა მოშუშებული. ნახევარი ძალის მოთამაშე. კულიშევსკი საერთოდ არ ყავდა. წააგებდა. ესმის, ანუ ის ჯეიმსი მერე შემოიყვანა, იმიტომ რომ იმასაც ტრავმა აწუხებდა, კაპიტანი იყო კაცი და რა ვიცი ხა ისინი იყო რა ქვია რა ჯეიმსი იქ შემოვიდა ამაზე სუსტი ტოტენჰემი 10 წელი რო გადავწიოთ ეხლა მე არ მახსოვს და ტიტული აიღეს ხო ყველაზე სუსტი ბოლო 10 წელი ორივე ინგლისურმა გუნდმა თავისი რეალური კაპიტანი შემოიყვანა მერე თუ ტრაუმირებული რა არის იცით მოდი მეც ვიტყვიეთ რაღაცა შეიძლება ჩემი მხრიდან უფრო არ არის ეს მაგრამ მაინც ჩემაზეს გამოვხატავ ანუ ლიგა ჩემპიონებს თავი დავანებოდა ეს ანუ ძლიერი გუნდებისთვის ეს ევროპის ლიგა და კონფერენს ლიგა და თუ უყურებთ ხოლმე ძირითადად აი ქვეჯგუფის თამაშებით ეხლა რომ ახალი მოიგონეს ხო ძირითადად სულ მეორე შემადგენლობებით თამაშობდნენ ანუ თითქმის დაბევებული იმ 8 გუნდს კი არა 16 გუნდში თუ რამდენშიც 24 გუნდში გასასვლელისენ და მაინც ხდებოდა როტაცია და უმეტესობა კარგი გუნდი მე არ ვიძახი ანუ ისეთი გუნდები რომლებიც არის დინამო ზაგრები ან რაღაც ცოტა ისეთი დაბალი და ისინი რა თქმა უნდა მაგათთვის პრიორიტეტია რაც შორს გახვალ მაგრამ აი ტოპ ლიგებიდან ჩამოსული აი ამ ჩემპიონატში გუნდები ძირითადად იყენებდნენ ამას რომ სულ შეხედავთ შემადგენლობებს ხო სულ იყო გადახალისებული ხო მაგრამ ბოლოს ძალიან მოუნდებოდ ხოლმე იქ რო გადიან იქ რო გადიხარ კი ხო და სულ 2-3 გუნდი იყო რომელიც არ ცვლიდა და აქაც პრიორიტეტი ქონა. ერთ-ერთი იყო ეს ტოტენჰემი, ამის თქმა მინდა ზუსტად. იგივე მანჩესტერი. ხო, ჩელსის თამაშებს რო ჩახედოთ ჩელსის შემადგენლობას. სულ ასაკობრივი გუნდები ისე შემადგენლობა ყავდა ჯგუფურში. აი ნოას და ვიღაცებს რო ვითნოლებს და რაღაცებს. არა, აქაც ეხლა იმიტომ ვთქვი, ხა ჯეიმსი შემოიყვანა მერე. იმაში რა ქვია, ფინას პატარა ტრავმის გამო შემოვიდა ცოტა გვიან, მაგრამ გვიან შემოვიდა კაც. ვნახავთ ეხლა ფინალსაც, მაგრამ მე იქ სანამ ფინალს ვნახავთ, ეს კითხვა მაქვს თქვენთან რა. რამდენად, ეხლა იცი რა, იურ გორდენის მაგალითი გვაჩვენებს, რომ მაინც ეს ფორმატი შემდგარია რა, ეს კონფერენს ლიგა, იმიტომ რომ
ნახევრად სამოყვარულო გუნდი, რომელსაც всё ფუტბოლი იყო წიგნი ესეთი და ზოოპარკის სახელი ქვიაო ერქვა იქ წერია იმაში რა ქვია მიურგორდენზე მართლა ქვია ზოოპარკს კი არ ქვია კუნძულია ისა რა სადაც ხა იმან ან შემგენელმა არიცოდა ან სტოკჰოლმში ნაყოფი არ იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში მან ანუ ასე იყო ცნობილი ზოოპარკის სახელის გუნდა და კი გავიდა ნახევარფინალში ეგერ იმამდე რა ქვია ის რაპიდის გააგდო და ჩელსის ხო აი მე მაგათ გულ შემატიურობ ბოდოგლიმტი აქ იყო რა გადიან უკვე კარგი მაგრამ ეხლა მეორე კი ჩვენ რომ მოხდეთ მეოთხე ტურნირი უნდა მოიგონო ანუ ქართველი როსადმე მოხდეს ქართული გუნდი კიდე ახალი კიდე რაღაც კონფერენს ლიგის იქით რაღაცა უნდა მოიგონო კიდე და მარტო ქართული გუნდები უნდა მონაწილეობდნენ თავ-თავის თასი იყო რაღაც ეგეთი გათამაშება საფრთხე არა ეს ისე გუნდის კიბილი თუ იმით კი არ ამბობ რა ქვია ნიშის მოგებით კი არ ამბობ აი შენ მითხარი რა შენ ხარ ფეხბურთში და მე თუ გეტყვით მაგ პასუხს მე მაგალითად გონია რომ ეს კითხვა ხო ლევან ეს კითხვა უნდა დავუსვათ უნდა მოიწვიოთ აქ ქუთაისის ტორპედოს პრეზიდენტი, დინამო თბილისის პრეზიდენტი, ბათუმის დინამოს პრეზიდენტი. აქ უნდა დაუსვათ ამ ადამიანებს ეს კითხვა, რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ჩვენი გუნდები გავიდნენ ანუ მენეჯერებს ხო, ანუ მე მგონი ფინალს ვინ ფიქრობს? არ მაგას ვიზახი, მენეჯერებს უნდა დაუსვათ ეს კითხვა, იმიტომ რომ თავიდან ბოლო, ანუ პრეზიდენტებს ვიზახი, თავიდან ბოლო გეგმა ადამიანი, ვინც ანუ სტრატეგია, რასაც ქვია, და ეს შემუშავება არის მე რო გუნდის პრეზიდენტი ვარ მე უნდა დავისახო რამდენ ხანში რა უნდა გავაკეთო და რას მივიღებ რას ვხარჯავ იმისთვის რომ ეს მივიღო სიტყვაზე ვიძახი ეხლა ბევრი შეიძლება შემეკამათოს ვაი ქუთაისის ტორპედოში დიდი ფული იხარჯება იმაში ბევრი ფული იხარჯება ამაში შენ თვითონ არ თქვი კროიფის სიტყვები ფული არ იგებს მე ზუსტად მაგას ვიძახი ხო ანუ შესაბამისად ხო ну ეხლა ჩემგან არ გამოდის მე ვარ ცნელი რომელიც ერთად გუნდში ვარ ცნელი და შენ ხარ ფეხბურთელი ვინც ითამაშა ევროპა ლიგა ჯგუფი შესაბამისი მაშინ რა გუნდებს მოუგეთა ცუდი ბატე შეიძლება ეხლა ცუდად მოგხვდეს ხურშენ მაშინ ბატე უგებ და ბაიერნს და ბატე ბაიერს მოუგო ვისლა დინამო რეალ მადრიდმა გამოვაგდო ვისლა ლიგის იმაზე რეალ მადრიდმა გამოვაგდო და ვიჯორჯიასთვის რითი რეალ მადრიდმა რო გამოვაგდო მე გადმოვიდა ამ ჩემპიონატში იქ სადაც იყო სანამ რეალი გამოვაგდა ვიჯორჯიას რითერთი მოუგო გასახდელში რო შევედით ის დაფარო იყო ის სტრატეგიის დაფარო არის ტაქტიკის იქ ანუ სადაც რეალი იყო და ფიგუ ეს ფეხბურთელები ეწერა ის წაშლილი არ ქონათ იმათ სპეციალურად მე შევედი რეალმა გამოვაგდო და მე ჩვენ მოვიგეთ მან და გავედით ევროპის სლავია პრაღაც ახლა ვერ გეტყვი რომ ის არის არა ხო ანუ ბატრომიზინი ანუ მე რას ვიძახი იცით რომ აი თემა რა არის აი ეს არის ჩვენი საერთო ტკივილი ჩვენი საერთო ტკივილი იყო ის ერთი როცა გავედით ჩვენ მე პირადად როცა მაშინ იყო და იქ მე რაც მოხდა ყველამ ნახა ნუ თავარი ეგ იყო ერთი მაგრამ შესაბამისად ანუ ბევრი მესმის ის რომ რატო ვერ ეს არის ჩვენი საერთო ტკივილი ეს არის საკლუბო ტკივილი და ამას მგონია რომ ეს არის უკვე კლუბების მენეჯერებთან თავარი ანუ პრეზიდენტები რასაც ქვია კლუბის მენეჯერებთან დასაჯდომი და სალაპარაკო რატო ვერ ხდება ეს ანუ ესე იგი მე სხვა რამეს კი არ ვიზახი რომ ყველამ თავის თავზე უნდა მივიდა თან მithumetes ფული იხარჯებაო ამბობთ ხო ეხლა ნუ რაც მესმის ეხლა მე არ ვარ ეხლა რაც მესმის ის რომ ვის რამხელა ბიუჯეტებია შესაბამისად იურგორდენზე ნაკლები შეიძლება არ ქონდეს ხო ნუ ეხლა მოდით ეხლა სხვანაირად არ გამიგოთ მაგრამ ყველა რო ვიტყვი მოლდოვის შერიფი ყოველ წელიწადს ხან იმაზე და რო გადახედო 1-6 ყარაბახი აიღე და ეს მოლდოვას ჩვენზე კარგი ჩემპიონატი ნამდვილად არ აქვს აი გიბრალტარის ლინკოლნი მოლდოვას მე ანუ ჩემპიონატს ვადარებ ის რომ ჩემპიონატის დონე დაბალია ეს არ არის გასასამართლებელი მოლდოვას ჩვენზე კარგი ჩემპიონატი ნამდვილად არის და თუ შეიძლება მოლდოვაში იპოვო 6-7 კარგი ლეგიონერი ისეთით რომელიც თუნდაც იგივე ფასები აქ ჩვენ ლეგიონერებს ხო ანუ შესაბამისად სხვა რაღაცა არის ხო თავარი საძებნარი რომ თუ ვიღაცასთან ჩადის და მოლდოვა ჩვენზე კაი ქვეყანა არ არის ძალიან ბევრად წინასპოლში ჩადიან იმაში სხვა ძალიან ბევრად ჯერ ეხა საზღვარი აქვს ჩუაზე აბა პუნქტი უნდა გაიარო და ისენი კლეტკიანი ისენია ეხა ლეგიონერს რო ეუბნები რა ქვეყანაში ჩადიხარო იმას მაინც ვერ დამაჯერებს რომ მოლდოვას და საქართველოს შორის თუ ერთი და იგივე ფულს აძლევენ რომ ვიღაცამ თქვას რომ მოლდოვა ჯობიაო ეს ხო ნონსენსია რა თქმა უნდა ბევრად წინ ვართ როგორც ქვეყნის განვითარების დონით ისე ჩემპიონატითაც ვიძახი კი და გაშუქი ყველაფრით აბსოლუტურად იმას ანუ შესაბამისად მე მგონი სხვა არ არის საძებარი ის
თავარი პასუხი რასაც ქვია აბსოლუტურად მენეჯერული დალაგება რომ თუ სად სელექცია როგორ ხდება რას თავაზობს ახლა იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ იყო ჩვენ დროს როცა დინამო თბილისში იყო ესენი ადამიანი ჯდებოდა თვითონ თავარისწველი იყო თუ სელექციონერი იყო და ბრაზილიაში და არგენტინაში მიფრინავდა და ის კარლოსიც რო ჩამოვიდა ერთ-ერთი საუკეთესო ლეგიონერი როცა ვიხსენებთ თუ ვინმე ყოფილა ჩამოსული ესე კარლოს დაროჩა ვიღაცას აქედან სასონხედან კი არ გამოყავდა ლეგიონერი თუ მოდიოდა ჩადიოდნენ ადამიანები და იქ აკვირდებოდნენ გავიგე რომ იქ სხვადასხვა ფენებია გავიგე რომ იქ საუკეთესო ტოპები უკვე ბავშვობის ასაკში ყიდულობს ბარსა რეალის სკოლები და მაგრამ იქ იმდენი საჩვენოებია აგერ მაგაზე ლაპარაკობს იქ იმდენი ტალანტია რომელიც შენ თვალიმამდე ვერ მოდის აქ ვის თავაზობდი შენ და ალბათ სწორი ლეგიონერების ეს კალანტე და ბოკა და სათარიალო ეს კალანტე შევთავაზე აგერ არის უთხარი რომელიც მერე თამაშობდა იმაში ეიბარში თამაშობდა ლაციოში და ჩვენო ეგ არ გვაკმაყოფილიოსო და იყიდეს ვიღაცა კაცი იმ ავტობუსით ჩამოვიდა და მერე ის მაგნიტები წაიღო და წავიდა შეიძლება ყანწე გაატანეს კიდე არის ჩურჩხელა უკან ვინმე სარეგონოს რომ მარტო ლეგიონერების მაგნიტები წაიღო კი რაღაცა ნახე მე ყიდულობდა ლევან ვინმე სარეგონოს რომ მარტო ლეგიონერს და მეორე ყველაზე მთავარი პრობლემა ფეხბურთელი რომელიც ოდნავ მაინც ჩვენი ქართველი ახალგაზრდა გაინძრევა ეგრევე იყიდება ეგრევე ანუ ზუსტად მაგას ვუყურებ ანუ ეს კითხვა არის დასასმელი იმ მენეჯერებთან ანუ ამ სიტყვაში პრეზიდენტებს გულისხმობ რომ რა სტრატეგია მაქვს მე რის სტრატეგია რომ მე ვთქვა სიტყვაზე ლევანმა რომ ითამაშა კაი სეზონი და ვიცი რომ შეიძლება ორ სეზონში ამ ადამიანმა მე რომელიღაცა ქვეჯგუფში მომახვედროს და ამნაირმა კიდევ რამოდენიმე უკეთესათაც გავყიდო მე ხო სიტყვაზე ვიძახე მე თუ 2-3 წელი ეს ბიჭები არ შევინახე და არ შევათამაშე და სწორედ არ მივიყვანე იქამდე მე ყოველ წელიწადს 3 ფეხბურთელი ესე რო ვყიდო თუნდაც მილიონად სიტყვაზე ვიძახე ყალებში სიტყვაზე ხო მილიონი ვიში გადაიხადეს არა სიტყვაზე ვიძახე მარტის გუნდი გამაგდებს ყოველ წელიწადს ახალი როტაციით ამოსული ფეხბურთელით მე იმ შედეგს ვერ დავდებ ეს ჩემი აზრი არის მაგრამ ეს არის იმათი სტრატეგია რატო ეს არ არის უკვე ფედერაცია ეს არის კონკრეტულად იმ მენეჯერების თუ რა მინდა მივიღო ხა ვიცი რომ ტორპედო ქუთაისი ძალიან დიდ ფულს ხარჯავს ძალიან დიდ ფულს ხარჯავს და ამხელა ფეხბურთელები ყავს ხო მაგრამ სახელი და გვარები ხო თქვით რომ აღარ თამაშობს ფეხბურთს აგერ აი პაპემ შეელია PSG და ლიგა აიღოს ხა გავიგოთ რომ ეკაც ეს რა შუაშია ტორპედო და პაპე მაგრამ მასშტაბებია აქ უნდა დავაპატარო იგივე პოლიტიკაა სახელი და გვარები არ თამაშობს უფრო ის რასაც და სწორი ის არის რაც გააკეთა PSG მაგალითად ეს არის რომ დღეს ვინც არ დარბის და ვინც არ მოძრაობს ის გუნდი ვერ იგებს ჩვენ თუ არ გვაქვს კლასი ისეთი რომელიც აქვს სხვას ანუ შესაბამისად რის ხარჯზე უნდა გავიდეთ ბრძოლის უნარიერობის ხარჯზე და დისციპლინის ხარჯზე ხო შესაბამისად მეც მინდა რომ მყავდეს და ვათამაშო ტიკიტაკა მაგრამ ჩემ გუნდს რო არ აქვს ის ფუფუნება რა უნდა მოვარგო ჩემი ფილოსოფია იმას რაც მაქვს კი და ვისაც უფრო ცოტა ოდნავ მეტი ფული აქვს იმან ის ფილოსოფია უნდა გამოიყენოს იმაში რომ მე რამდენ წელიწადში მინდა გავიდე ევროპის თასზე და მეც თქვენთან ერთად ძალიან მეეჭვება რომ არ ვიცი შეიძლება რომ ამდენი ხანი წვალობდეთ და თუნდაც კონფერენციის ლიგის ქვეჯგუფში არ მივდიოდეთ არ შევდიოდეთ ყველაფერი მოხდა ყველანაირი ლაშე ლადოს ვეთანხმები აბსოლუტურად ჯერ ერთი დასაკაცი გუნდის მწვრთნელია და სიღრმისეულად იცის ეს საკითხი მე უბრალოდ ჩემთვისაც ზუსტად ეგ შეხედულება მაქვს მეც რომ გუნდებში აი ეს ვერტიკალი სახელისუფლებო თუ მენეჯმენტი თუ რაც არის ხო აი მანდ არის პრობლემა მთავარი პრობლემა და გეგმის არ ქონა განვითარების გეგმის არ ქონა ამას ხა სხვა კლუბებს არ შევეხები მაგრამ დინამოს გულშემატკივარი ვარ და ძალიან მტკივა ის რაც ხდება თბილისის დინამოში ახლა და ზოგადად აი ამ პერიოდში რა რომ აი მალტის გუნდი ახსენე და რა ვიცი აი თუ რამეს აი ეს ლინკოლნები და ვიღაცეები ხო აი ყველა გუნდის სახელი გვასწავლეს ვინც არ ვიცოდი ფარერებთან 6-1 გვახსოვს ხო კი რაღაც ქვია გვახსოვს რაღაც კატასტროფა აბსოლუტურად მე და არ გვახსოვს მე მახსოვს კოვიდის პერიოდში მე მგონი იმას რა ქვია აბა თუ გაიხსენებ ვერავინ ვერ იხსენებს ვერაზრეს აი ეს ახალი საერთოდ არნოც კი არა არა კაცო აიდერო იყო რა აიდე ყოჩა
ხო და ფარერებს გავიხსენებ რატომ იმის მერე გავიხსენებ ასაკარ უთამაშია ხო იმ პაიდესაც 6-1 რო წავ ნუ ის იყო ყველა აღჭოდა ხო დინამოს გულშემატკივარი იყო თუ არ იყო ნუ 6-1 ფარერის კონსულებთან მიუღებელი თუ რამე იყო და მე მახსოვს ერთ-ერთი ტელევიზიით დინამოს ხელმძღვანელები პრესკონფერენცია მოეწყო შეხვედრა იყო და მაშინ ჩისკო იყო მთავარი მწვრთნელი და რა ვიცი მეც გულშემატკივარი ვარ ხა ამ გუნდის და მინდა რომ ესეთი რაღაცა არ მინდოდა რომ ენახა საერთოდ და მაშინ ითქვა რომ აი ეს ჩისკოსთან ამ შედეგის მიუხედავად ახანგძლივდება დარჩება 3 წლიანი პროექტი და რა ვიცი ვიფიქრე რომ ღმერთმა კეთილი ყურით გესმინოთ რომ გაისათ ეს კატასტროფა აღარ მოხდეს და რა გავიდა 6 თვე და ჩისკო წავიდა გუნდიდან ხო ანუ მაგას გულისხმობ რომ გუნდი გეგმის არ ქონა არის ყველაფრის პრობლემის თავი და თავი. როდესაც ამიცრუდა და ბოდიში ერთსაც დავამატებ რა, აი რამდენიმე სეზონი დინამოში ვაკვირდებოდი. მწვრთნელი იცვლებოდა მაისის მიწურულს ივნისის დასაწყისში ევროტასების დაწყებამდე 3 კვირით ადრე. აი როგორ შეიძლება მე დავიჯერო რომ გუნდს აქვს განვითარების გეგმა, როცა ასეთი სურათის შემხედვარი ვარ. ლეგიონერები მოდიოდა, მოყავდათ ზაფხულის სატრანსფერო პერიოდში და მე რაღაც სექტემბერში უკვე ის ხალხი აღარ იყო გუნდში. აი რა ვიცი, აბა მე როდესაც ლაშა გული ამიცრუდა, ვიძინამ ვიცის და თქვი რომ თითქმის წარმოუდგენლად მიმაჩნია უკვე აქ ლიგის ქვეჯგუფში ან ესეთ სერიოზულ წარმატებაზე ფიქრი იყო ის რომ როდესაც მე დინამოში ვიყავი და 3 წლიან გეგმაზე შევთანხმდით რომ უნდა დაგვეწყო ისე მუშაობა რომ 3 წელიწადში ლიგა თუ არა ევროპის ლიგა ჯგუფი დაგველაშქრა და დაიწყო აქცენტი ახალგაზრდებზე და იმ თაობას ჩაკვეტაძის თაობას ვეძახდით ყველა იმიტომ რომ აშკარად გამორჩეული იყო და ყვარაც წამოეწია საბალობჟანიძეც იყო მაგდინამოში ძალიან კარგი იყო ლოჩოშვილი იყო გველესიანი იყო ნიკა ჭანტურიეც ხო იყო კიტეიშვილი იყო ყველა იყო კაცო ძალიან კარგი თაობა იყო ხო და ეს გუნდი იყო იმის პოტენციალი რომ მისულიყო 3 წელიწადში მაგ მიზნამდე და მე ბიძინასთან ხშირად საუბრობდით რომ უკვე 1-2 არგენტინელსაც ვამბობდით რივერის ან ბოკას აი ხარო ათამაშე მე ხარო არ ათამაშებენ ეგეთი ტიპი რომ დაგემატებინა ისეთი რომელმაც შეიძლება 0-0-ზე არაფრისგან გოლი გაიტანოს ლუდოგორეცთან ან ზაგრებთან და გაგიყვანოს რა აი ამ გეგმით რომ მივიდიოდით 6 თვე ყველაფერი კარგად იყო და მე როცა დავინახე რომ ვინც კი ოდნავ ფეხი გაანძრია ყველა სადღაც გაუშვა და 9 ფეხბურთელი გამოაკრდა +14 ხულით წინ ვიყავით და ჩემპიონობა ვეღარ შევინარჩუნეთ იმიტომ რომ მე სიტყვების თქვი რომ მიუნხენის ბაიერნი 25 ხულით რო იგებს პირველ წრეს 9 ფეხბურთელი რომ მოაკლა ისიც ვერ გახდება ლევან ეს არის ხო აი ეგ რო ჩავარდა ლადო ეგ პროექტი და იმიტომ რომ ძნელი იყო ამ პროექტის და შენ იცი შენთან კონსულტაციებს გავდივდი რომ ყველა ამბობდა რომ ეგ გუნდი გავარდება და მე კიდევ იყო მომენტი როდესაც ეს ლეგიონერებიც რომლებიც ყავდა ცოტა ასაკში შესულები გაუშვით და ასევე თავისუფალი აგენტის კი არ გავაგდეთ თავისუფალი აგენტის სტატუსებით თქვა ჭანტურიშვილი პარუნაშვილი პარუსა ისეთი მოთამაშეები რომელიც ნაკრებში ძიძახებდნენ ან მივეცით საშუალება წასულიყვნენ იმიტომ რომ სულ ახალგაზრდები უნდა შემოგვეყვარა მაშინ რა აზრი ხოდა თუ ეს 6 თვეში უნდა შეჩერებულიყო იმიტომ არ გამოდის არაფერი რომ 3 წელი არავის არ ყოფნის მაგის ნერვები და მე წამოვედი და გუნდში ყავს მამარდაშვილი რომელიც 17 წლამდელთა ნაკრების მეკარია ყავს ბულისკერია რომელიც მაშინ 21 წლამდელთა ნაკრების კარში იყო და ჩამოყავს სიკაჩი მოლდოველი მეკარე ძალიან აქტუალურია მოლდოველი მეკარე ჯერ არავის არ გაუგია ერთი იგორ დაბრავოლსკი ვიცი მოლდოველი ისიც წარმოშობით იქიდან ჩამოყავს მეკარე რომელსაც იმაში ბიზნეს და მე გვახსოვს ის ქალაქი სადაც აქ ნათამაშები ლაზარევსკია თუ რაღაც იმიტომ რომ იმაში სოჩაში დავდიოდით ხანდახან დასასვენ იმიტომ რომ საფეხბურთო და სპორტული თვალსაზრისით მეტი არაფერი იქ ნათამაშები ჩამოყავს და მამარდაშვილი და ბულისკერია სკამზე გიზის
იქ რა მოხდა იმაში ლოკომოტივში იმიტომ რომ სიკაჩში თუ ვიღაც უნდა ცირკაჩში უნდა გამგარიყო ეს ეხაც აქ არის სიკაჩი წავიდა რაღაცაა ეს წავიდა მამარდაშვილი ესპანეთში როგორ მოხდა ხო გვახსოვს ლოკომოტივში გადასულმა უდიდესი როლი ითამაშა უნივერსიტეტიასთან და დინამო მოსკოვთან მე გიორგის აღებული ბურთი დინამო მოსკოვთან ბოლო წუთებზე არ დამავიწყდება რა ერთ-ერთი საოცარი თამაში იყო და მე გრანადაში როგორ თამაში კი წავაგეთ ორი თამაში ეხლა იმიტომ დარჩა იქნა მოიცე და იმ უნივერსიტეტიასთან რა მაგრამ ნახეს რა იქა იმათმა ხო ერთი კითხვა მაქვს აი დინამო თბილისზე ვილაპარაკოთ ჩემთვის ყველაზე მტკივნეულია რა თქმა უნდა ამდენი წელი მაგუნში გავატარე პრაქტიკულად მათ გავიზარდე მაგრამ აი ყველას დინამო ქუთაის ტორპედო აი თუ ჩვენ დროს ხო მე იმის უკან და ჩვენს უკან კიდე უფრო ბევრი იყო ჩვენ დროს ქუთაის ტორპედონი მოდიოდა სასწაული ფეხბურთელები აშვეთია იუნანიძე გიგიაძეები ასათიანი ანუ აი არ ბათუმის დინამოდან მოდიოდა ხომერიკი რა ვიცი ძალიან ბევრი მაჭუტაძე უჯმაჯურიძე ბევრი ძალიან ხო ანუ რას ვიძახი აი უყურეთ აი ხო უყურებ რომ სამი ტოპ გუნდი ყავს ხო ეხა ჯერჯერობით ქუთაის ტორპედო სიტყვა საბურთალონდე მივალ იბერიამდე მივალ რატო ვიძახი ამას ქუთაის ტორპედო რომელიც დასავლეთის მხარე ძალიან გამოირჩეოდა ამ ტალანტებით ბათუმის დინამო რომელიც იმ მხარეშიც ერთ-ერთი საუკეთესო იყო და სულ ყოველთვის ყავდა ძალიან კარგი ნიჭიერი ფეხბურთელები და აქე დინამო თბილისი სულ ესე იყო მახარაძე და კი მაგას თან ბევრი შეყილაძე გელა ანუ სასწაული ბიჭები რა ესოსთან და სელტიკთან როგორი სასწაული ბიჭები ანუ აი ხა მოდით აი ისე რა მე რატო ვთქვი ხა ლეგიონერები ვიღაცამ შეიძლება თქვას აი კიდევ იქით არა ამათ ლეგიონერებთან ერთად გულისხმობ იმ წამოსულ ფეხბურთელებს რომელიც შენი მხრიდან მოდიან აბა დღეს მოდით თქვით ეხლა ბათუმის დინამოში ვინ თამაშობს ადგილობრივი არა და აკადემია აქვთ ერთ-ერთი მოდით ეხლა ტორპედოში ვთქვათ ვინ თამაშობს არა და ძალიან დიდი სკოლა აქვთ აბა ქუთაის ადგილობრივი წამოსულ კადრს გეკითხებით რატო არის დღეს დომინაციაში საბურთალო იბერია იმიტომ თავის გაზრდილებს იმიტომ რომ ყველაზე სწორად მუშაობს ალბათ იმ ასაკობრივ გუნდებში და ინარჩუნებს შეძლებს და გვარად იმ ბიჭებს. დღეს ის ბიჭები რომ აი ესე კორღალა არაჩვეულებრივი მსვლელია და ძალიან კარგი ბიჭია. ჩემი მეგობარი რაცაც ამტკიცებს ხო? ანუ რის ხარჯზე პოულობს ამ ყველაფერს? უმეტესობა თავის სკოლის გაზრდილი ყავს. და იქიდანო 3 და 7 და 8 კაცის გადინება კი არ მიდის. შეიძლება ერთი კაცი, რასაც შეიძლება ამან აიტანოს. და იმიტომ არის დღეს დომინაციაში არის. თქვათ, რომ როგორ ამდენი წაუგებელი შეიძლება. ოხრეიძე წავა იქ სხვა მოვა. რა თქმა უნდა, ამას ვიძახი, ანუ მე იმას კი არ ვიძახი, რომ ეხა შეიძლება ვიღაცას გული დაწყდეს, მაგრამ რახან ამას ვლაპარაკობთ, ეს ხო ჯანსაღი კრიტიკა, მე კრიტიკასაც არ ვიძახი. მე ვიძახი ჩემს სურვილს, რომ მე ესე ვხედავ. გულის კი თუ ვიღაცა სხვანაირად ხედავს, რა თქმა უნდა, იმას თავის აზრი უნდა დააფიქსიროს. მე ამაში ვხედავ, რომ აი ამ ხელა გუნდები, ფლაგმანი გუნდები, დღეს ამ ხელა ფლაგმანი გუნდები სულ ჩასული ფეხბურთელებით არის. ქართველი ჩასული ფეხბურთელებით არიან დაკომპლექტებულები. და კაცი, რომელიც ფეხბურთს ანებებს, ის თქვა ქუთაის ტორპედოში, ის რომელსაც უნდა თუ არ უნდა სიტყვაზე. ნუ და იმის მაგივრად შეიძლება ერთი ეს ხო მენეჯმენტია. ეს ხო არ არის ვიღაც, ამას ხო თვალი მენეჯმენტია, რომ სახოს ეხა დღეს ეხა რომ რა მნიშვნელობა აქვს ეხლა. მე რომ ვიღაცა მითხას ეხა ჩამოდი და ითამაშეო, ხო? ნუ ეგრე არ არის ეხა. და წავიდე რომ სიტყვაზე ვიძახე, რა მნიშვნელობა აქვს ის მოედანზე იდგება თუ არ იდგება. მაგის მაგივრად რომ 3-4 კაი ლეგიონერი ჩამოიყვანო, მაგფასად გონია რომ ჩამოვა. ან ახალგაზრდა ბიჭები რა მაგას სიტყვაზე ვიძახე ხო. ამ თემას გავაგრძელებ რა, იმას ჩავხედე რა, ლეგიონერი რო წამალი არ არის რა, მაგის თქვა მინდა რა. ბოდიოგლიმტის და ტოტენჰემის საფასურო ნახევარფინალი იქ ნორვეგიაში გამართული. იმას ჩავხედე შემადგენლობებს და ერთადერთი ლეგიონერი ყავდა ბრჭყალებში მეკარე ბოდიოგლიმს. დანარჩენი ყავდა სულ ნორვეგიელები იყვნენ. და აქეთ თამაშობდა მსოფლიოს ნაკრები. 12 ეროვნების მწვრთნელის ჩათვლით 12 ეროვნების კაცი დავთვალე ტოტენჰემის ძირითად შემადგენლობაში. ამ ნორვეგიელებმა თავის თანახმდელი ბიჭები მოახერხეს ის რომ ევროპა ლიგის ნახევარფინალში გავიდა გუნდი და დაფინანსება რა თქმა უნდა არის ეს ვიცით, მაგრამ აი ლადორასაც გულისხმობს. სწორი მენეჯმენტით შარშა რომას მოუგეს, ხო? ლაშა რა არის, იცით? ანუ ეგაც ფილოსოფია და სწორი დაგეგმარება. უყურე, მე შეიძლება ლეგიონერზე უარი ვთქვა, მაგრამ იმ ქვეყნის საუკეთესო ფეხბურთელები ჩემთან შევკრიბო. როგორც ადრე აკეთებდა ცხონებული დათო ყიფიანი რა. სულ ყავდა ორი მაგარი გუნდა 20-25, ანუ ორი მაგარი 20-25 კაცით
იყო ხოლმე სულ საუკეთესო ფეხბურთელები იგივე ანუ ბათუმი ჩვენ დროსაც ანუ 17 წლის დინამოს ჩემპიონი ბათუმის დინამოდან საუკეთესო ფეხბურთელები ყავდა ქუთაის ტორპედოს საუკეთესო ფეხბურთელები დინამოს ნაკადი იყო საუკეთესო და ანუ 15 20 25 ქულით ხდებოდით თქვათ საქართველოს ჩემპიონები სიტყვაზე მაშინ შეიძლება ის რაღაცა ის არ ყოდა ის იგივე ყველაზე ახლო რა დროს ვიყავით მურთას ხურცილავას და დინამო თბილისი ბილბაოსთან 2-1 ყველაზე ახლოს ანუ მან არ ქვია რომ თამაში წავიდა არ გაგვიმართლა ის გოლი ვერ შევაგდეთ იქ რაღაც ის გამოცდილება იქნა სუსტად მაგას ვიძახი ანუ ყველაზე ახლოს მაშინ იმის მერე დამისახელეთ მე თქვენ 97 წელი სულ ქართველებით თან ხო სულ ქართველებით წავყავდა ლეგიონერი არა რა ლეგიონერი იმის მერე დამისახელეთ ჩვენ ის რა თქმა უნდა ხა გია გეგუჩაძემ რაც აქ ანუ ევროპის ლიგაზე ანუ როდის ვიყავით ახლოს ანუ ახლოსთან იყო ახლოს ზესტაფონი ავსტრიასთან თუ მეგონი თუ კოპენჰაგენში წააგეს ერთხელ დინამოც იყო აი აეკთან თუ გახსოვთ რა დამატებით ჩემპიონთან ეს იყო რომან პიპიას პირველი სეზონი იყო ალექს გარსია რო ჩამოიყვანეს კი ესპანური პროექტი ძალიან საქართველოს ჩემპიონატიდან საუკეთესო ფეხბურთელები ერთ გუნდში რო შეკრიბო ეგაც თავარია მე რო ვარ თქვა მენეჯერი მე შეიძლება გადავიხადო მართლა რაღაც სხვა ჩამ ბევრი ფული გადავიხადო და საბურთალოს იბერიას სახელი მეშლება ხოლმე მიჩვეული ვარ თუ საბურთალოს იბერიას 13-4 ფეხბურთელი ვიყიდო ტორპედოს საუკეთესო ახალგაზრდა ვიყიდო და სადღაცა შევკრა ერთი სულ ქართველები მაგრამ საუკეთესო ნაკადი და ამ როგორც ვაც ბოდოგლიმიტი აკე ამ იმითიც გავიდე რესურსს რომ მეყოს ევროპა ლიგის შესასვლელი რესურსში მეყოს ესაც დაგეგმარებაა იმის მე არავის არ ვასწავლე ჭკუას მაგრამ ჩემ აზრს გამოვხატავ ესაც დაგეგმარებაა და გრძელვადიან იმაში რომ მე აი ეს მინდა ან მეორე შერწყა ქართველი და ლეგიონერების ნაკადი ისეთი თუ აქ არ ყოფნის ის რესურსი და ვეღარ პოულობ ოღონდ ხარისხიანი რასაც ბატონ ბიზნეს ვეთანხმები რომ სამხრეთ ამერიკაში აფრიკაში არიან ფეხბურთელები ისეთ რომ ჩასვლა უნდა და ნახო და ტრამპლინად გამოიყენა საქაურობა. ოღონდ ვიღაც არ წავიდა. ოღონდ ყველაზე კარგი მაგალითი. მოდი ახლა სამსაჯო ის არ უნდა ჩელსი, მაგრამ ჩელსის ნახოთ, მოდი. ვეღარ მოვასებ არ მინდა დაგითმოთ გაჩვენოს მართლა საიმომენტი მაქვს სულ. მოდი, მაშინ ეს შევაჯამოთ და ვიმერო. აი ეს დინამოს გამარჯვება გეგუჩაძე კი იყო ახალი მოსული, მაგრამ და მის სახელთან არის რა თქმა უნდა დაკავშირებული, მაგრამ იმ პერიოდში დინამო დიდი ხნის მანძილზე იყო სტაბილურად კარგი იყო შევსება კარგი 8 ნაკრების ფეხბურთელი თამაშობდა და შესაძლოა და ამან პირველივე წელს კი არ მიიღო შედეგი დადგა უკვე რამდენიმე წლის მერე ასე რომ აი ეს რასაც ლადო ამბობს ბადრი რაც გააკეთა ბადრი ჩაბარა სწორი მენეჯმენტი ვინც იყო უფროსობაში და გეგმა იყო დადებული რომ იყო და მე დათო პეტრიაშვილი კი გია და ცხონებული ჯერ გია იყო და მე დათო პეტრიაშვილი გეგმა იყო რომ სრამოდენიმე წელიწადში ამ გუნდმა რაღაცას უნდა არ იყო ისე გადინება რომ უცბად გამოჩნდებოდა იმიტომ რომ აი აგერა ცხონე ხა როგორ თქვა მეთქი ხა ცხონებული გივინოდია რომ ცოცხალი იყო სიტყვა და ლევერკუზენის თემა იყო ჩემზე არ გამყიდეს კვირკველიაზე რეინჯერსი იყო არ გაყიდეს იქ ის ანუ ბევრ რაღაცაზე თქვეს უარი გოგო ბერიშვილში ბევრ რაღაცაზე გადადეს დიდი თანხა გადაუხადეს ვიჯორჯიას გოგო ბერიშვილში მარტო მელქაძეში ვიჯორჯიას არ გადაუხადეს დიდი თანხა რაღაცაზე უარი ითქვა და იმიტომ რომ იმ ადამიანს ხონა იგივე კვირკველია ხომ მოიყვანეთ მაშინ და ფოთიდან ხო მე აქ ფულიდან მყარად იყო ყველა რომ ახალგაზრდები რომლებიც რაღაცას წარმოვადგენენ და წამოვედით იმაში ხო მეც მინდოდა რომ ეხლა ლევერკუზენის მაგის მედო აგე კონტრაქტი და აი ფეხბურთელი ხო რა თქმა უნდა რო გეტყვია რომ ლევერკუზენია ხა კი დინამოს თელი ჩემი ცხოვრებაა და მან დავიდგინე ნაბიჯები მან გავხდე ჩემპიონი მან მაგრამ რომელ ფეხბურთელს არ მოხდა ლეგიონთან ესეთ გუნდებში კვირკველას რეინჯერსი იყო მილიონსი ხდიდნენ არ გაუშვეს იქ ის იყო რომ აი შემდეგ და შეიძლება ის მატარებელი გარი იაშვილში კიევის დინამო და შახტარი ხოცავდნენ ერთმანეთს ჩვენი ეს არის რაღაცა გეგმა რადაც არ უნდა გიღირდეს იმ პერიოდში რასაც შენ დასახავ 60 წელიწადში რაღაცას არ უნდა გადაუხვიო ხო ეგ აი მაგას ვამბობ ზუსტად არ უნდა მიატოვო ბოდიშვიხტი ის მაგ ფერგიუსონის ციგნი მაქვს აკითხული რამდენჯერ გაიარა ბეწვის ხიდზე რომ უკვე მანჩესტერიდან უშვებდნენ კი რა მანჩესტერიდან აი всё აი რო ელოდებოდა ბოლოს რამდენი ჩავარდნა ქონდა რამდენი ის ქონდა მაგრამ იმ ხალხს უფროსობას ქონა ის გეგმა რასაც მიხვებოდნენ და იმ ადამიანებს გაუმარდა მეც გეთანხმებით რომ ყოველ 6 თვეში მცნელი შეცვლა
სიგიჟეა ნუ ეს. მარტო უცნალის არა, თან სტრატეგიის. ხან და ფეხბურთელები ხომ იყვებიან იქ ვიღაცა მწვრთნელს გაყვება ეხა პირადად მწვრთნელს არა ხან მაგრამ ახალგაზრდებზე ვაკეთებთ აქცენტს არა მე ეხა მოვიყვანთ ლეგიონერს მე ისევ ახალგაზრდებზე და ეგეც ბორჯომა 7 არგენტინელი რო ჩამოიყვანა ხო გახსოვთ ისინი ტურისტები 7 არა მაგრამ თავიდან 7 ჩამოიყვანა თავიდან დეპორასი და მეორე გოლი სებალი კარგი იყო მე რო 7 ჩამოიყვანა ისინი მომღერლები იყვნენ ტურისტები ეგრე პერუელი ხო ვიღაცა დატოვეს იმაზე ჯვარის მონასტრის სამაგალოთი ხო ვიღაცა ჩამოსული და მე რეყვებოდა ლოკომოტივში ხაუზენი ჩამოიყვანეს მე იმათ რა ქვია სნელად კიდე. კაი, მოდი ვნახოთ ის ტურნირის ფინალი, რომელზეც ამდენს და საჯის მომენტებს მე ორმაგად გვასიამოვნებს ამაზე ბარემ ვიტყვი რომ ის წავიკითხე ხუმრობა იყო რა რომ ჩელსიზე მეტიო ჩელსიმ ტიტული ხო მოიგო უფრო მეტი საპრიზო თანხა აიღო სლოვანის ბრატისლავამ რომელიც ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ტურნირში ბოლო ადგილზე გავიდა. ხო, აი ნუ რა. ფინანსური შედარება იყო ორ ტურნირს შორის. ისე ეს ფინალი აქ ლაპარაკობთ კიდევ შემოსვლაზე მან მოუგო რა ქვია მარესკამ მოუგო პირველი ტაიმის მერე 4-1 კი არა საერთოდ ჩელსი თუ გაცოცხლდებოდა არ მეკონა 4-1 იფიქრებდი რომ მოუგებს ბეტისიო და პელეგრინის შეუსრულა მარესკამ ხო რაღაც მეორე ტაიმში შეშინებული იყო ბეტისი ანგარიშის შენარჩუნება გავიგე მაგრამ ხა რომელი ინტერი შენ ხარ ამის ჩადგე იტალიის ნაკრები ხა ჩელსისთან ანგარიშის შენარჩუნებაზე ფიქრი მთელი ტაიმი 1-0-ის იგებ ადრინდელი გოლიც ხო ძალიან მომენტები ქონდა და ჯობდი თამაში 45 წუთი ჯობდნენ ხა კი პირველ ტაიმში ჩელსი არ იყო რა მე კიდე ისკოც დაიღალა მე კიდე იმას ვიხსენებდი 93 წლიდან ყველა ევროთასის ფინალი მაქვს ნანახი და მე დავთვალე გავიხსენე რაღაცეები გუნდი რომელმაც ფინალში ითამაშა მწვანე ფორმით შენ დაწერე ვერც ერთმა ვერ მოიგო მართლა 93 წლიდან მოხდა რაც მე უყურებ აბსოლუტურად ყველა თასი თასების თასე ვენის რაპიდი იყო ინფორმაცია იცი რომ ფული ღირს აუცია სპალევაცია თუ რამე თქვენ ჩემპიონთა ლიგის ფინალში გადიდეთ წააგეთ თუ გინდა ვაცალე მაგიხე გადავერთ თუ რამე მოხდა იქ უნდა შეუცვალოთ მეორე თორმა მოუგო ვერდე არ კიდე არ შეცვალე წააგეთ ფინალი ის მე შახტე და მწვანე პირველად გავიგე რაღაცა ცოტა ნახშირთან მწვანე შავში აი გილბაო იყო მწვანე ფორმით ატლეტიკოსთან აბა ამან ითამაშა მაგრამ პალმერმა გაგლიჯა რა ორი რა პასი გააკეთა ნახე რა ამას უბაში უყურელია ხდება ისა ყველა ტიტულს იღებს შენ ისე მოგივიდა ლადო ეს მწვანე ფორმა ფინალშიო და ის რო არის სადღეგრძელოს დროსო დააცემინებს ვიღაცა და მეფეების ქართველი ცნობილი წინაპრების და დავით აღმაშენებლის და საუბრის და დააცემ იმათ მოსვლამდე არაფერი გეტკინოსო და ისინი მოვიდნენ და ეტკინოსო ამის დედაცვად დახვიდე და წააგო და დიფინალში და წააგე ხმა ვინც ამოიღოს მე ჩემთან გამოუშვი ისე ხო მასშტაბზე ვლაპარაკობთ რა თქმა უნდა სხვაზე თორე ამათ ახალგაზრდებზე გააკეთა აქცენტი ჩელსიმ კი მაგას ხო ვლაპარაკობთ თელი ის ქვეჯგუფები სულ ახალგაზრდებით ითამაშა არა აქ საინტერესო მომენტი რა იყო აი ამ თამაშის წინ 3 დღით თუ 4 დღით ადრე ნოტინგემთან ითამაშა ამაზე უფრო მნიშვნელოვანი იყო შეიძლება ის თამაში რაც ლაშა თქვა რომ იმ სლოვანმა უფრო მეტი ფული აიღო ვიდრე ჩემპიონთა ლიგაზე გავიძრა თუ არა ან ნოტინგემი ან ჩელსი იმიტომ რომ პრემიერ ლიგაში სატელევიზიო თანხები რო ნაწილდება მე გაცილებით დიდ თანხას იღებს აი ასტრონომიული ხო და ლიგაზე ან ტოტენჰემი გავიდო და ან ნოტინგემი იმიტომ რომ ეს თამაში იყო ამ შეხვედრამდე და მოიგო ის ჩელსიმ სხვათა შორის და ორი განსხვავებული ტაიმი იყო ეს ორი განსხვავებული ტაიმი მეორე ტაიმში მართლა ის სავარჯიშო პროცესში ჩელსი ისე იყო ნუ ფიზიკურად გადატეხეს ვიცი რა 1-1-ამდე კიდე ბეტისი რაღაცას გავდა 1-1-ზე ძალიან დაფრთხენ და აი შოკში იყვნენ და იმის ამბავი იყო უკვე დროის როდის გაუტანდა და 2-1-ზე საერთოდ ჩამოიშალა იცი რა მე ხო უყურებდი მე და თვითონ პელე რატო ამბობ იცი მარესკამ მოუგო მეთქი მას ჯო მწვრთნელს ხო უყურებთ ჩვენ ვიჯექით აი ზ ცენტრის ხაზზე
4-1 რო გათო, ვიფიქრე მეც ხوار შევიდე მეთქი, არა მეც შევაგდე, გოლი ყველამ გაიტანა. შენ შედეთში შესულიყავი ჯობდა ჰოკეიზე რო წავხედი. ხო, წარმატებულად წავედი. სიგურები ვერ ეშა. ჰოკეის შედეთის ნაკრების გულშემატკივარი წავიდა ფოტო გამოგზავნა რომ შედეთის ნაკრების ის ჰოკეისტის ფორმის ხიდია დაჯდა და შვედები ფავორიტები სახლში წინასწარ გამოცხადებული ჩემპიონები და გამზადებული ჰქონდათ ადგილი სადუნ აღენიშნათ ჩემპიონობა. ფოტო თამაშის დაწყების წინ და სანამ იმაზე რა ვქია დალაიქებდი 4-0-ს აგებდნენ. აბა 6-2 ზა. მარაკანაზო დაემართათ ხო რა? ხო. შაუბრელი დრო რო იყოს. ნახევარფინალის წინ ჰქონდათ გაწყვეტილი რომ ადგილი სად უნდა კანადა რო გავარდეთ გავხდით ჩემპიონები 6-2 წააგეს. ისა მაგრამ აქ რა იყო იცი რა გასაგონები რომ აი საიდანაც ეს კამერა იღებს იქვე შეკით და ჯო უყურებდი ამ პელეგრინის რა და მისი თანაშემწე აქტიურობდა და ეს როგორ იდგა იცი ხელებს ჩამოშვებული ასაკია მაინც ესმის არა ახლა იქამდე ხო რაღაცას იმაშობოდა და აი 2-1 რო გახდა და ჩაიქნა ხელი. აღარც მისულა იმათან რა ეს მეკაი კი შესრულების დროს ეუბნებოდა ვიღაცა შედიო, მაგრამ სანამ შევდიო 4 გაუტანეს კიდე 4 გოლი რა. არა, ნუ საერთო ჯამში გამსახურებულად მოუგო. არა, წალეკა ახლა. თავიდან აშკარა ფავორიტი იყო თლიანად ტურნირის, არათუ ფინალის. რეალურად გახოს რომში ვიყავით დინამო თბილისში შეკრებაზე ერთ პერიოდი და კაპელო იყო ტრენერი, მწვრთნელი კი ბატონო და ის რა ქვია, ბატისტუტა და ტოტი და ეგენი ყავდა. რო არ ინძრეოდა, ხო ეს დოინჯით ანუ აი მაგას ყვებოდი, ხარო თქვენ რომ თანაშემწეო იმაშებოდაო და ვარჯიშს დავესწარით, ბაზა დავათვალიერ მონტელა, მაგარი ფეხბურთელი, აი სასწაული ვარსკვლავური გუნდი ყავდა. და ერთ-ერთი ვარჯიშს დავესწარით რა და აი ეს ხელები რო გააკეთა, მეორე, მესამე, მეოთხე მწვრთნელი, ან ერთ სიტყვამას არ ამოუღია. გარბოდნენ ფიშკებით, ალაგებდნენ იქ. ფიშკებით ალაგებდნენ, თვითონ ეუნეუნდა რა უნდა გაიკეთებინათ იმასაც ესე შენიშვნებსაც თვითონ აძლევდნენ, თვითონ აჩერებდნენ ტაქტიკურად. მაგრამ მე მიირბენდა ხოლმე ვიღაცა ეუნეუნდა რაღაცას ესე თქო და ესე თითებით ბევრი ლაპარაკი კი არა ესე თითებით. და იმ დღეს ძალიან გავიხუბრე იმაზე ის რო დავინახე. სულ მიყვარს ხოლმე ცოტა ზემოდან ყურება რა ვარჯიშს ავდივარ ხოლმე და ხანდახან თუ აქ ტრიბუნაზე ვდგები რომ ცოტა სხვანაირად შევხედო რა. და ნუ ეს ისე იყო რა ჩვენ ხადა ლევონ ჯაფარიძე ჩემი პრეზიდენტი და ფეხბურთში რო თქო რომ ახალი ერთ და ხუმრობით ჩავაგდე ის რომ ნახე PSG-ს ლუის ენრიკე რო ის არის რა ვიშკაზე ესე რო ადის და ჩადის და ეხლა შუა სეზონი ხო გვაქვს შესვენება გვაქვს და ახალს ვიწყებთ ეხლა რა სელექცია ვიწყება და რა გჭირდება რომ მოიწერა ჯგუფში ის გჭირდება მე სემოდან უყუროთ ხუმრობით რა თქმა უნდა ის სემოდან რო მან ქვემოთ ჩაკიშებდა ტრიბუნაზე იქ დაჯექიო რა ხანუ რა ტაქტიკას ხო ზემოდან უფრო უნდა შეხედო რაღაცა და რა შევხედე გამეცინა ეს ვიყიდეთ მე უთხარი ეს ჭირდება იცი რა მე მივედი ჩვენ რახან ამან თავისი სამი მომენტი გადადო შემდეგი გადაცემისთვის შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ უკვე ერთა ლიგაზე იქ სამხრეთ ამერიკაშია საინტერესო ამბები ანჩელოტის კონდა აგერტებოდი თუმცა ზუსტად ისევე ითამაშეს როგორც უგოლო კი უმომენტო იყო თორე უგოლოს ვინ შევის რა და ნუ ამაზე ყველაფერზე ვისაუბრებთ აგერ ერთად მოიგო. დღეს კი ჩვენ სტუმრებს უთხრათ დიდი მადლობა, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, მომავალშიც იმედს ვიტოვებთ რომ ხშირად მოხდეთ ჩვენთან. მაყურებელს კი შემდეგ პარასკევამდე დავამშვიდობებით. ნახვამდის.